Şu dakika dedi kara be. Da gadım o 3 saati gaxta da ekhe. Xor davitsqebt imse. Nakhvari saati ek vegatsebis tsdas. Mogesamet suqulas. Mem da mogozeru khel. Moinats. Nu gachis, მოგესალმებით ყველას, ჩემო კარგებო, დღეს გვაქვს აღმაჯობა ამირანგენაც როგორ ახლა. დღეს გვაქვს ესეთი საკითხი, განსახილველად შემოგვაქვს სპორტში შრომითი უფლებების და ხელშეკრულების თაობაზე ინფორმაციის მოსმენა. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით მომხსენებელი იქნება კესო ჩხიკვაძე, ჩვენი კომიტეტის სპეციალისტი არის, იურისტი და ბატონი ზაქარიაშვილიძე, ეს არის სამართლის დოქტორი, შრომის სამართლის ექსპერტი არის, რომელსაც საკმაო გამოცდილება აქვს სპორტში. ზაზა, ბატონი ზაქარია, გაიცანეთ რა. ამავე დროს ჩვენ გვესწრებიან ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები, ჩვენი სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები, ბატონი გიორგი არაბული, ახალი ხო? Alexandre Copalian, Kamotani, Tamar Gegishze, Iuridic Departament, Uprois, Moadgine, Zanis, Asim. Federația Vidanaria, Ciuntan, Zanu, Moadgine, Mogesal, Cucolas, da, asta o reia, nici unii s-a consultat, s-a pus zilita de birtu, este tot cot. Vodi David, scoate să gethe, nu-mi minte rău, da, ciuntan, provocam și eu, batoni, am mirat la prima și le vințarit, nu-ți gaițarit, hmațul, hmațul, ესეგი, David, ot kalbatoni keso me tken mogismet, akhlobit 15-20 tsutis parglebshi, mere baton Zakharias, mere kitkhvebi ikneba da pasukhebi ar vitsi rogorc gavakedat, tugnat vins kitkhavt imas upasukhet egreve, an da shiagrovet chaitsert es kitkhvebi da rat shekhva moqveulebs, qolas gakt 2 tsuti imistvis, ro tkveni azri gamotkvat da shekitkhva dausot da miigot pasukhi. Rames, tu scoanairat picrot, tu nu mi-ai tharit ro, și eu solut scoanairat de aoge tot. Tu arăți zancar, ghismen, ca luat un keso, ăla spui să-ți la parache, unda, microfonul da aici, rotimitorul, a că ițeleba e scoala pe rida. Mogesalmebit, როგორც ბატონმა ირაკლი აღნიშნა, დღეს საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ხალხგაზრდობის საქმეთა კომიტეტი საუბრობს ძალიან მნიშვნელოვან პირებზე სპორტში, რომელზეც რეალურად დგას სპორტის განვითარება და ხვალინდელი დღე. ეს არის ჩვენი სპორტსმენები, ჩვენი მწვრთნელები, ნაწილობრივ მსაჯებსაც ეხება ეს თემა, მათი შრომითი ურთიერთობები, მათი კონტრაქტების პირობები, რა პირობებში, როგორ ხდებათ მათ რეალურად სპორტში განვითარება და კონკრეტული მიზნების მიღწევა. Socialul moulinate șori, sportul iar este zalien gamorceului, specificului socialului moulina, romelic, real romesat, real urat, or samarhlebriu si urce și uhteva funcționileva. Ertis mhrive saris, cu ecanis canum de bloba, dar meores mhrive saris sportului specificului samartali, romelic sugav și urteva, scoada scoa sportul saheobis, scoada scoa norme, scoada scoa esrixte, scoada scoa esebs. Akedan gamom dinere, zalien hșirat, zalien rtulia, I am sintezis. Șecna, dar am dom, hteba, zirtadat, s-a contractat urtiertobe și hteba, zustat, aiam ori samartle privis, sivcis, ertmanetan, tanhoedra, rom ertis, privarda, irgues, canum de bloba, romul cu canașit, romul cu canis canum de blobitat sport, uitarte voda, meores priv, arda irgues, sportis, samartlis, normebi. Zogadat sportis, samartlis, alien hangzlivi, ca uitarebis istoria, sportul სამართალი ჯერ კიდევ ერთი საუკუნის უკან დაიწყო მისი ფუნქციონირება და კერძოდ ამის დიდი წყარო იყო გერმანიაში. Შემდეგ ამას მოყვა რომ სპორტის კომერციალიზაციის პროცესმა განსაკუთრებით ამაში ძალიან დიდი წვლილი მიიღო ფეხბურთმა. Სპორტი და ეს პროცესი კომერციალიზაციის პროცესმა მთლიანად ძირეულად შეცვალა
sportis, samartlis principebi, sporti gahta economicuri sakmianobats, kerzot aies procesi daachkara Germania și Bundesligi șeknomda, aseșem de procesebma, romelis, romelmat miroan aikam de sporti rom, sporti gahta samartlebri, tuasazrisit, gansa kutrebit regulirebadi. Es procesi, rogorcaunișne de Europa, gaia, erti sau kunisukan, magram chuentan, es procesi, sakmaut. Sakmaud dabal sapekhurzea, vinaidan chven ver gaviaret shesabamisat, imito rom chven tsarmovadgent, memgon jer kidev arsebobs ek situa sportsabchota sivrces da shesabamisat chven am procesebs, am gamitarebis am procesebs avtsdit. Ekonomikuri gamisakmianobis ganvitarebam, rogorc aghnishne da im procesebma, romelts Europam ukve gaiara, gaazliera sportsmenta uplebebis tema. Da, ეს ყველაფერი აისახა შრომით ურთიერთობებში. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ორი სამართლებრივი სივრცის ურთიერთკავშირი, ერთის მხრივ ქვეყნის შრომის კანონმდებლობა და მეორის მხრივ სპორტის სამართალი და აი ამ სპორტის სამართალში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სპეციფიკური ნაწილი შრომის სამართალი. ვინაიდან შრომის სამართალი პირდაპირ კავშირში არის სპორტსმენთა გადაადგილების წესზე, რომელსაც ჩვენ ხშირად ტრანსფერის სახით მოიხსენებთ, ეს სხვადასხვა სპორტულ სახეობებში სხვადასხვა სახით და სხვადასხვა ფორმით ვლინდება, მაგრამ სპორტსმენის გადაადგილება მაინც ტრანსფერია. Ამდენად სპორტში ერთის მხრივ შრომის კანონმდებლობა და მეორის მხრივ ტრანსფერთან დაკავშირებული წესების სინთეზი უნდა მომხდარიყო, რათა არ დარღვეულიყო შრომითი ურთიერთობა. Კერძოდ, ტრანსფერის შემთხვევაში ჩვენ ვიცით ასეთი sportsmenta gadaadgilebebi, sportsmeni iqideba, sportsmeni gaitsema ijarit, es normebi, romelzec ekha chven saurobda, romelis miqebulia ukve sportshi da didi khania chveulebrivi ambavia, zalyan ეწინააღმდეგება არა, არ ცნობს ამას დაუშვათ ჩვეულებრივი შრომის სამართალი. Ამიტომ სახელმწიფომ პირველ რიგში სწორი მესიჯები უნდა გააკეთოს აქ, სად შეიძლება კითხვები დასვას რა ფორმით შრომით უფლებებზე, როცა საუბრობ სპორტსმენზე, სად არის მისი უფლებამოსილება და სად იწყება ფედერაციის უფლებამოსილება. Სანამ აი ამ დეტალებზე უფრო დაწვრილებით ვისაუბრებდეთ, საქართველოს პარლამენტის სპორტისა და ახალგაზრდობის კომიტეტი რეგიონებს სტუმრობდა და ეს თებერვლისთვის ჩვენ კომიტეტს ძალიან ხშირად ესაუბრებოდა მწვრთნელები, რომლებიც აიპებში მუშაობს იმ ძიმე პირობებზე, შრომის პირობებზე, რომელიც მათ ძალიან დაბალ ხელფას უკავშირდება. Ანუ თვითმმართველობის ერთეულებში, სადაც აიპების სახით წარმოდგენილ იურდიულ პირებში, სადაც მწვრთნელები მუშაობენ, მათი შრომითი ანაზღაურება არის 300 ლარამდე რეგიონებში. Როცა რეალურად რეგიონები არის წყარო ყველაზე დიდი ჩვენი სპორტსმენების განვითარების და შესაბამისად მათი პროფესიული განვითარებისთვის, მათი დამაგრებისთვის რეგიონში მოგეხსენებათ რაოდენ მცირია 300 ლარი იმისთვის, რომ მან თავისი პროფესიული მოღვაწეობა გააგრძელოს. Გარდა ამისა, უმეტესწილად ჩვენი მწვრთნელები, რომლებიც ახალგაზრდა მწვრთნელები, კონკრეტულად აი ამ ძალიან მცირე ანაზღაურების გამო რეგიონებს ტოვებენ. Ამიტომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემა არის რეგიონებში, ძალიან დაბალი ანაზღაურება. Რაც შეეხება შრომის კონტრაქტს და შრომის ურთიერთობებს აიპებში, მუნიციპალიტეტებში, ჩვეულებრივად შრომის კანონმდებლობის შესაბამისად ვითარდება. Ეხლა მე მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო ფედერაციებთან მიმართებაში. Იმ ფედერაციებთან მიმართებაში, რომლებიც ჩვენ ვიცით, რომ არიან საერთაშორისო ორგანიზაციის წევრები. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სპორტულ ფედერაციებს აუცილებლად ჰქონდეთ განსაზღვრული სპორტსმენთა კონტრაქტების მინიმალური მოთხოვნები. ეს არ არის ას ან ჩემი ან კომიტეტის ან რომელიმე ვინმე პირის უბრალოდ მოსაზრება, ეს არის მათი საერთაშორისო ფედერაციების ერთ-ერთი მოთხოვნა, რომ აუცილებელია ფედერაციას, რომელიც წარმოადგენს საერთაშორისო ორგანიზაციის წევრს, განსაზღვრული ჰქონდეს, მარეგულირებელი წესი ჰქონდეს, როგორ განისაზღვროს სპორტსმენთან კონტრაქტები, მინიმალური მოთხოვნები იმ მოცემულობის და რეალობის გათვალისწინებით, რაშიც ხდება საქართველოს სპორტულ ფედერაციების ფუნქციონირება. მეორე მხრივ მეწეღანე აღნიშნე, რომ სპორტის სამართალი არის ძალიან სპეციფიკური. Და რას ნიშნავს? სპორტის სამართალი და ის კონკრეტული დავები, რომელზეც შრომის ურთიერთობაში შეიძლება წარმოიშვეს, შესაძლებელია და აუცილებელია, რომ განიხილებოდეს
și da sportul dăvăbis gămpilul sistemași, da ratom. Sport iaris movlin socialur movlin atașoris, gansa cutrebuli, imitom rom mas tavisi, da mouki debeli sa samartlo sistema aus. Imitom kera rom kvegnis kanom deblobis inaagdegia, an romelime sa samartlo sistemas artsnobs. Imitom rom droshi gazelili procesi, procesi romeli sheizleba, sami instancit gatualistinebit mimdinareobdes, mravalitzelis manzilze, acereps sportsmenis profesiul gamitarebas, da garda amisa, tundat sasurueli shedegi miigo sportsmenma khangzlivi davis shemdeg mistvis sul erti agar xteba mnishnelovani gadaqvetileba romelis ramdenime tslien davis shemdeg sasamartlos gamoaqs es zalyan tsnobili faktia sportshi rom sportis shida davebi ganixileba federatsiis doneze amitom zalzet mnishnelovania chven sportul federatsiebs moçesrigebuli kondes davis gamkhilveli sistema და აუცილებლად იყოს განსაზღვრული მინიმალური ნორმები და წესები, როგორ უნდა შედგეს სპორტსმენთან კონტრაქტი, ვინაიდან კონტრაქტიდან წარმოშვებული დავა მოკლეს დროში უნდა განიხილოს სპორტული ფედერაციის დავის გამხილველმა სისტემამ და აუცილებლად დავის გამხილველ სისტემას უნდა წარმოადგენდეს მინ თავმჯდომარე მინიმუმ იურიდიული განათლების მქონე პირი, რომელიც კომპეტენტური იქნება, ვინაიდან შესაძლებელია კონკრეტული დავა სასამართლოშიც გადაიზარდოს, ამდენად გადაწყვეტილება იყოს, უნდა იყოს სამართლებრივად გამართული და შესაბამისი კომპეტენციის ფარგლებში. Რომ შევაჯამოთ, პირველ შემთხვევაში სპორტული ფედერაციებისთან საკითხი, ანუ სპორტის სამინისტროს როლი, როგორც Там финансовались, ам თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან სპორტის სამინისტროს აბსოლუტური უფლებამოსილება გააჩნია, რომ მიმართოს სპორტულ ფედერაციებს, გამოითხოვოს მათგან წესი, არსებობს თუ არა სპორტულ ფედერაციებში მინიმალური მოთხოვნები სპორტსმენთან კონტრაქტთან დაკავშირებით. Და გარდა ამისა, როგორ არის დარეგულირებული დავების განხილვის წესი. Რა შეეხება იმას, როგორი იქნება მარეგულირებელი წესი, როგორი იქნება ეს დებულება, როგორი იქნება დავების გამხილველი სისტემის კოდექსი და ასე შემდეგ, ეს ფედერაციის პრეროგატივა, მაგრამ ვალდებულება ამ ნაწილში, როგორც დამფინანსებლის, როგორც ბიუჯეტიდან დაფინანსებული სპორტული ფედერაცია შესაბამისად უნდა იყოს ანგარიშვალდებული სახელმწიფოს წინაშე, მისი სპორტსმენები იყოს დაცული და გათვალისწინებული იყოს სწორედ მათი საერთაშორისო ფედერაციების სტანდარტების გათვალისწინებით. მეორე მხრივ ჩვენ გვყავს ფედერაციები ინდივიდუალურ სპორტის სახეობებში, რასაც კლუბური სისტემა არ არის დანერგილი და რეალურად კონტრაქტები არ არსებობს. ანუ ისინი არიან სტიპენდიანტები, სადაც კონტრაქტი მწვრთნელს არ გააჩნია, კონტრაქტი არ გააჩნია სპორტსმენს, რომელიც თავის ცხოვრების უდიდეს ნაწილს მიუძღვნა სპორტს. მის ვერსარგებლობს ვერავენ პრივილეგიებით, მაგალითისთვის ბანკთან ურთიერთობაში მას არ შეუძლია რაიმე სესხის ახება, იმიტომ რომ მას კონტრაქტი არ გააჩნია და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პირდაპირ კავშირშია მთავარ მომენტზე სპორტული ფედერაციების კლუბური სისტემის დანერგვაზე, რომელიც ძალიან წარმატებით განახორციელა დღევანდელ მოცემულობაში ძიუდოს ფედერაციამ, ამდენად ამ სისტემის დანერგვა შესაძლებელია და ამ თვალსაზრისით სამინისტროს ჩართულობა ძალიან საჭირო და აუცილებელი იქნება. Იმიტომ რომ კულტურის სისტემის დანერგვა შესაძლებელია და როგორც აღნიშნე, ეს ამ პრობლემას საკმაოდ კარგად სპორტის სამინისტროს უდიდესი დახმარებით და გვერდზედგომით შეასრულა და განახორციელა ძიუდოს ფედერაციამ. Ანუ ერთის მხრივ ჩვენ ვისაუბრეთ სპორტულ სპორტსმენებზე, რომლებსაც კონტრაქტები აქვთ, მაგრამ არ აქვს ფედერაციას მინიმალური მოთხოვნები, რას უნდა ითვალისწინებდეს კონკრეტული კონტრაქტის შრომის შესახებ. მეორე მხრივ ფედერაციებში ნაწილში უმეტესწილად არ მოქმედებს დავის გამხილველი სისტემა და ეს სისტემა მხოლოდ მოწესრიგებული აქვს ფეხბურთის ფედერაციას. Ანუ სახეზე იკვეთება ორი ძირითადი პრობლემა. ერთის მხრივ მინიმალური მოთხოვნების არ ქონა, მეორე მხრივ დავის განხილვის სისტემა, იმიტომ რომ თუ ეს დავა გაგრძელდება ჩვეულებრივ სასამართლოში და მე ვარ ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მხარე, ერთ-ერთის ინტერესების დამცველი, რაც
როცა ვიცავ ერთელ სპორტის წარმომადგენელს და ეს დავა მიმდინარეობს 2019 წლიდან. დღეს არის 2023 წელი. Პროცესი არ დამთავრებულა. შესაბამისად რომ დამთავრდეს, დიდი მნიშვნელობის მქონე უკვე მოდავე მხარისთვის აღარ არის. ამდენად დავის არსებობა, დავის სისტემის გამართული არსებობა და დავის განხილვის ინსტიტუტის არსებობა გარდაუვალი რეალობა ფედერაციებისთვის. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი და ეს არის საერთაშორისო ფედერაციების მთავარი მოთხოვნა და ზოგადად თანამედროვე სპორტი დგას სწორედ დამოუკიდებელ მართვსაჯულებაზე და ამის უდიდესი მაგალითია კასის ლოზანოს სასამართლო, როცა ჩვენს ფედერაციებს უხდება დეკლარირება საერთაშორისო ფედერაციებში, რომ ამ დამოუკიდებლობას ცნობენ ლოზანოს კასის დამოუკიდებელ სპორტულ არბიტრებს. მესამეს მხრივ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმაზე, რა პრობლემები გვაქვს მუნიციპალიტეტებში, ეს გახლავთ ხელფასთან დაკავშირებული. სხვა დანარჩენი სპეციფიკური ნაწილი არ გახლავთ ამ კონტრაქტებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვეულებრივი შრომის სამართლით რეგულირდებიან და რეალურად ეს პრობლემა უმცირესი ანაზღაურება გახლავთ რეგიონების დონეზე პრობლემა. Უფრო ღრმად შეიძლება, უფრო დეტალებში შეიძლება ამ საკითხებთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ ეს არის ძირითადი პრობლემა, რომელშიც ჩვენ სპორტსმენებს უხდება მოღვაწეობა და თავიანთი პროფესიული განვითარება. ამდენად სპორტის სამინისტროს ჩართულობა და აქტიურობა ამ მიმართულებით საერთაშორისო ნორმების და საერთაშორისო ფედერაციების მოთხოვნის სტანდარტში ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ როგორც ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა, მოწვეული სტუმარი ყავს, რომელსაც არაერთი პროცესი ჰქონია და ინტერესების დაუცვია სპორტსმენების შესაბამისად მისი გამოცდილება ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია და ბატონო ირაკლი ფიქრობ, რომ მას უკეთესად გასაგებია, მაგრამ იქნება შენთან აქვს კითხვები. დიახ. მოდი ეს კითხვები თუ რა ვიცი როგორ ჯობია ორივე გამოვიდეს და მე კითხვით. ბატონო? არა, თქვენ როგორც იტყვით, ისე გავაკეთე. შეიძლება გაეცეს რაღაც კითხვის პასუხი და ამიტომ ხომ არ მოუშვა. ხო, რა ვიცი, კარგი. კი ბატონო, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ზაქარია შველიძე, სამართლის დოქტორი, შრომის სამართლებრივი მიმართულებით ბევრი გამოცდილება მაქვს, მნიშვნელოვანი გამოცდილება როგორც პრაქტიკული, ასევე მეცნიერულ თვალსაზრისით, მათ შორის კონკრეტულად საფეხბურთო სისტემაში საფეხბურთო დავებთან მიმართებით ფეხბურთელთა ინტერესების წარმომადგენლობას გულისხმობ. კესო, შეეხო რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს და მე შევეხები, მოკლედ მოგაწოდოთ ჩემი პერსპექტივა, წარმოგიდგინოთ ჩემი პერსპექტივა და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივაა, რომ დღეს იკრიბება საზოგადოება და ამ საკითხთან დაკავშირებით დისკუსია იხსნება, იმიტომ რომ მრავალი წლის განმავლობაში ამის საჭიროება არსებობდა და ეს ნამდვილად წინ გადადგმულ ნაბიჯად შემიძლია ჩაუთვალოს სახელმწიფოს მხრიდან. მთავარი და განსაზღვრული ფაქტორი პირველ რიგში არის მათი სტატუსის განსაზღვრა, სპორტსმენების სტატუსის განსაზღვრა, ვინ არიან ისინი. ფეხბურთში ეს ასე თუ ისე მეტნაკლებად არის განსაზღვრული, ჯერ კიდევ მოგეხსენებათ იგივე ბოსმანის საქმე, როდესაც იყო დისკუსია ვინ არის ფეხბურთელი, თუმცა და ბუნებრივია ყველა მთავრდებული ეს ჩვეულებრივად დასაქმებული შრომით ურთიერთობის სუბიექტი, თუმცა სხვა სპორტის სახეობა შესაძლებელია წარმოიშვას ამასთან დაკავშირებით კითხვები, ყოფილა ამასთან დაკავშირებით დავებიც, ყოფილა გარკვეული დისკუსიაც ფორმალური თუ არაფორმალურ ჩარჩოში, თუმცა ანუ ბუნებრივია ეს საკითხი საჭიროებს განსაზღვროს და რეგულირებას, რომ ისინი ბუნებრივად არიან არამხოლოდ სპორტსმენი, აქ იგულისხმება როგორც მწვრთნელი, მწვრთნელის ასისტენტი, სამედიცინო შტაბი და ასე შემდგომ. ბუნებრივია მათი სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრა არის პირველი და მთავარი განსაზღვრული ფაქტორი. ამ ნაწილში საინტერესოა იგივე კვეთა შრომის კოდექსსა და სპეციალურ შიდა წესებს შორის, იმიტომ რომ ეს გამოწვევა არის სამართლებრივ თვალსაზრისით, იმიტომ რომ თითოეულ სპორტს ბუნებრივია გააჩნია თავის სპეციფიკა, ეს შესანიშნავად ჩანს იგივე FIFA-ს მაგალითებთან დაკავშირებით, რომ მას აქვს გარკვეული შიდა წესები, შრომის კანონი გარკვეულ ძირითად საბაზო ნორმებს ადგენს და მათი თანხვედრა ჰარმონიზაცია ეს მნიშვნელოვანი ნაწილი არის. განსაკუთრებით საგულისხმოა იგივე მინიმალური ხელფასთან დაკავშირებით რეგულირების საჭიროება, მაგალითად იგივე ფეხბურთთან დაკავშირებით FIFA-ს წესები ითვალისწინებს გარკვეულ ნორმებს და ეს განსაკუთრებით რთული საკითხი არის ისეთ კატეგორიის სპორტსმენთან მიმართებით, როგორიც არის არასრულწლოვანი. მე არ ვიტყვი კონკრეტულ სპორტსთან დაკავშირებით, არ დავაზუსტებ, მაგრამ არსებობს ამ ხრივ არაერთი შემთხვევა,
როდესაც არასრულ წლოვანთან ბუნებრივია ფორმდება შრომითი ხელშეკრულება, კანონი უშვებს არასრულ წლოვანთან შრომითი ხელშეკრულების გაფორმებას, უფრო მეტი 14 წლამდე პირთან ზოგადად შრომის სპორტის სფეროში ითვალისწინებს შრომითი ხელშეკრულების გაფორმებას და აქ არის გარკვეული სპეციფიური დაცვის სტანდარტები გასათვალისწინებელი ისევ საფეხბურთო სისტემა რომ მოვიყვანო მაგალითად იგივე სოლიდარობის მექანიზმი სატრანსფერო ფონდიდან იგივე კომპენსაცია ტრენინგის კომპენსაცია და ასე შემდგომ ხო აქ ფიქრობ რომ მნიშვნელოვანია ანიარი გარკვეული მიმართულებების განსაზღვრა თითოეულ ფედერაციებთან დაკავშირებით. კესომ არაერთხელ ახსენა ხელშეკრულების საკითხი და ბუნებრივია არსობს ესეთი ცნება როგორც არის ხელშეკრულების სტაბილურობის სისტემა. ხო ეს ეხება როგორც ვადას, იმიტომ რომ იგივე ზოგიერთ სპეციფიკას საფეხბურთო სისტემას თუ შევხედოთ საკალათბურთო სისტემას თუ ასე შემდგომ იგი მიბმული არის ხოლმე სეზონთან მიმართებით. ანუ ბუნებრივია მინიმალურ ვადასთან დაკავშირებით. ეს არის ვადა, ასე შესაძლებელია იყოს განსაზღვრული მაქსიმალური ვადა და თავარი გამოწევა ფიქრობ ჩვენ ქვეყანაში ანაში არსებობს იგივე ფორმასთან დაკავშირებით. კანონი კი ითვალისწინებს ზეპირ კონტრაქტს შრომით ხელშეკრულებისა, ისიც ერთ თვეს ვადით, მაგრამ ნუ აქ ბუნებრივია სპორტსმენთან შრომით ურთიერთობის დარეგულირება ზეპირი კონტრაქტის ფარგლებში საკმაოდ მნიშვნელოვან რისკებს შეიცავს და არის სამწუხაროდ ასეთი მაგალითები და განსაკუთრებით როდესაც ხდება პროფესიონალ სპორტსმენად წარმოდგენა, იმიტომ რომ სპორტსმენთან ბუნებრივია სამოყვარულო სარგულისხმო სპორტსმენი, რომელიც არის პროფესიონალური სპორტსმენად რეგისტრირებული ეროვნულ ფედერაციაში, აუცილებელია მისი სამართლებრივი ჩარჩოში მოქცევა კონკრეტულად ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოიხსენოთ იგი რეგისტრაციას ექვემდებარება და ამ ხრივ თითოეულ სპორტს თავის სპეციფიკა გააჩნია. იგივე დისციპლინური წარმოების შიდა მექანიზმი ამ შემთხვევაში გულისხმობს უკვე კონკრეტულად კლუბებში არსებულ მექანიზმებს, რომელიც ბუნებრივია არსებობს, ხომ? და როგორც ჩვეულებრივ ორგანიზაციებში დასაქმებულთან მიმართებით დამსაქმებელს გააჩნია შიდა წესები და იგი მოქმედებს, ხო? რა ვიცი, დისციპლინური საყვედური იქნება ხელფასის დაკვეთვა თუ ასე შემდგომ, კანონი შრომის კოდექსში თავის ნორმებს ითვალისწინებს და გადაკვეთა ამ მიმართულებით საჭიროებს გარკვეულ ფრთხილ მიდგომებს, იმიტომ რომ კვალ და კვალ იმის გამეორება მიწევს, რომ ბუნებრივია სპორტს თავის სპეციფიკა გააჩნია, რა ვიცი, ვარჯიშის გაცდენით დაწყებული და მთავრებული შესაბამისი და ნორმის დაუცველობა ერთი მხრივ შეიძლება შრომის კოდექსში ითვალისწინებდეს გარკვეულ ნორმებს და მოთხოვნებს, მაგრამ მეორე მხრივ ის არ იყოს თავსებადი და პირიქით სპორტის სპეციფიკა მოითხოვდეს მის გათვალისწინებას ამ ნორმებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელშეკრულების შეწყვეტის წესი, ანუ მაგალითად რომ თქვათ სამოქალაქო ენაზე სამსახურიდან გათავისუფლება, რომელიც ჩვეულებრივად ხდება, განსაკუთრებით ფეხბურთში არის ასეთი შემთხვევები, არის სპორტული მიზეზები, როდის შეიძლება ადამიანის სპორტსმენის დათხოვნა სამსახურიდან, არის პირიქით სპორტული ინტერესი, როდესაც ფეხბურთელ სპორტსმენს შეუძლია საკუთარი ინიციატივით დატოვოს გუნდი და წავიდეს და ამას გარკვეული წინაპირობები ახასიათებს და ბუნებრივი ეს ჩვენი შრომის კოდექსით მარტივად რო ვთქვათ შიდა რეგულირების არ იქნება განსაზღვრული და ესეც ამაზე სხვა შორის დავები რაც კი ყოფილა სპორტული დავები აქ ამ შემთხვევაში ვიტყვი მხოლოდ საფეხბურთო დავებს, იმიტომ რომ მასთან მქონია შეხება, ხო? აი ყველაზე ხშირად ეს პრობლემა იკვეთება, ხო? იგივე სეზონის მიმდინარეობისას შეიძლება თუ არა სპორტსმენის დათხოვნა კლუბიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასევე კესობანს აღნიშნა, ეს არის დავის გადაწყვეტის მექანიზმი, ხა. ბუნებრივია, თავხდებით იმაზე საერთაშორისო პერსპექტივაა, რომ დავის გადასაწყვეტად სპორტსმენი ვერ წავა სასამართლოში. ეს არის საერთაშორისო მოთხოვნა და განსაკუთრებით აქ შეიძლება ხარჯებთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები იყოს და იყოს თვალისწინებული და აუცილებელი აქ შიდა მექანიზმების დანერგვა, რომელიც დღეს ფედერაციებში არსებობს. ჩემი ინფორმაციით განსაკუთრებით იგივე ფეხბურთის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო და არა მხოლოდ და აქ შეიძლება გარკვეულ მექანიზმებზე მსჯელობა, ეს შეიძლება იყოს კონკრეტული ფედერაციის შიგნით არბიტრაჟის შექმნა ან ფედერაციებს შორის თუ ფედერაციები გადაწყვეტენ, თუმცა აქ მასაც კონკრეტული ფედერაციის სპეციფიკა აქვს მნიშვნელობა, ხო? საერთო საარბიტრაჟო სისტემის ეროვნულ დონეზე სისტემის შექმნა და საკითხი, რომელიც შეიძლება პოპულარული არ იყოს, მაგრამ უკავშირდება დამერწმუნეთ სპორტის განვითარებას, ეს არის გაერთიანების თავისუფლება პროფესიული კავშირების კონტექსტში გულისხმობს. ფეხბურთშიც არსებობს, კალათბურთშიც არსებობს ბუნებრივია, მაგრამ საქართველოს არსებობს გარკვეული ორგანიზაციები, რომელიც შეიძლება ასოცირებულები იყვნენ ამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, აი FIFA-ს შემთხვევა მაგალითად, ხომ? მაგრამ ეროვნულ დონეზე სამწუხაროდ არსებობს ამის ცნობიერების საკმაოდ დაბალი კულტურა. კონკრეტულად სპორტსმენებთან მიმართებით, იმიტომ რომ ერთია რომ მათ აქვთ უფლებები და როგორც უკვე თავში ვთქვი, მათი სამართლებრივი სტატუსი შეიძლება ზოგიერთისთვის ჯერ კიდევ არ იყოს განსაზღვრული და ბუნდოვანებას იწოდეს და მეორე არის ამ უფლების რეალიზაციის მექანიზმი და აქ იგულისხმება როგორც კონკრეტული საკონტრაქტო პირობები, ასევე ეგრეთ წოდებული იგივე სოციალური დიალოგი ფედერაციებს, კლუბებს, სპორტსმენებს შორის და მათ შორის შესაძლოა სახელმწიფოს მხრიდანაც შესაძლებელია ამ პროცესის ხარდაჭერა, წახალისება და ცნობიერების ამაღლება. ნუ ეს ამ რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით მოგახსენეთ ჩვენი პოზიცია, თუ რაიმე კითხვები არსებობს, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ და
ან კომენტარის სახით წარმოგიდგეთ. მადლობთ. ჩვენ კომიტეტის წევრებს თუ გაქვთ შეკითხვები, კი ბატონო გისმენთ. Რა იცვლება და თქვა თქვენი წინადადება რა არის შრომის კანონთა კოდექსისგან განსხვავებულად რა უნდა დარეგულირდეს და მეორე შეკითხვა იქნება ესეთი. აი თქვა კლუბი იქნება ეს თუ ვინც იქნება მეორე მხარე და სპორტსმენი შეთანხმდნენ რაღაცაზე. რომელიც სამოქალაქო სამართლის მიხედვით ძალაშია, არ არის არც ამორალური, არც ძალადობით, არც არაფერი. დამატებით რა არის საჭირო თქვენი აზრით, რას გთავაზობთ, რომ რაღაცნაირად კიდე უფრო მოწესრიგდეს, როგორც თქვენ ამბობთ ეს დარგი. მადლობა. საუბარი არის ფედერაციების დონეზე წესების განსაზღვრაზე ამ შემთხვევაში, ხო? რომელიც თითოეული ურთიერთობის სპეციფიკიდან გამომდინარე საჭიროებს რეგულირებას. მე ახლა არ ვიტყვი კონკრეტულ სპორტს, მაგალითისათვის ისო ფეხბურთის შემთხვევა რო ავიღო და იგივე არასრულწლოვანის შემთხვევა. როდესაც ახალგაზრდა სპორტსმენი ფეხბურთელი რეგისტრირდება ფედერაციაში და როდესაც მისი ხელფასი არის საკმაოდ მიზერული და ფიფას წესები ამ შემთხვევაში ითვალისწინებს, რომ ანაზღაურება უნდა განსაზღვრავდეს მინიმალ უნდა ფარავდეს ამ სპორტსმენის 17 წლის იქნება თუ 16 წლის მინიმალურ ხარჯებს, ეს გარკვეულ რისკებს ითვალისწინებს, მაგალითად რომ მოხდეს გვერდის ავლით იგივე ფეხბურთელის სატრანსფერო უფლების უფლების ბოროტად გამოყენების შემთხვევა. მე არ გულისხმობ, რომ ეს ეხება ყველა სპორტს ერთდროულად. აქ საუბარი არის ერთ სახელმწიფოებრივ მიდგომაზე, ზოგადად პოლიტიკის განსაზღვრის ნაწილში. თორე შემდგომ ბუნებრივია ფედერაციების საკუთარი, ესე რომ ვთქვათ, და რა თქმა უნდა, განსაზღვრული ფაქტორი არის საერთაშორისო ფედერაციების წესებთან თანხვედრა და ჰარმონიზება. ეს არის განსაზღვრული მნიშვნელობის. თორე კონკრეტულად ახლა შრომის კოდექსი, მაგალითად, ახლა შრომის კოდექსით გათავისუფლება სხვა წესი თვალისწინებს და ფეხბურთელის პირობითად ისო ამ ფეხბურთზე საუბრობ, დათხოვნა კლუბიდან ის სპეციალურ წესებს ითვალისწინებს. მარტო ფეხბურთი. რა თქმა უნდა. ძალიან ბევრს ვახსენებთ ფეხბურთზე და ფეხბურთს არ ეხება, ეს არამარტო ფეხბურთი. ეს არის გუნდური სახეობების უმეტესწილად. ეს შეიძლება იყოს განსხვავებული ტრანსფერის წესი, მაგრამ ტრანსფერი მაინც ტრანსფერია, ანუ ხერხემალი, ძირითადი მაინც ერთი სამართლებრივი ხერხემალი. თქვენ ბრძანეთ საკანონმდებლო დონეზე. კანონმდებლობა ამ თვალსაზრისით სპორტის კანონი შეიძლება იგულისხმოთ, ხო? სპორტის კანონში აუცილებლად უნდა გაჩნდეს ჩანაწერი იმ შესახებ სპორტსმენთა უფლებები, შრომითი უფლებების შესახებ. აი ეს არის იმ ქვეყნებში, სადაც სპორტის კანონი ცალკე არსებობს და სხვათაშორის ჩვენ მეზობელ სახელმწიფოსაც კი აქვს ეს განსაზღვრული, სადაც განსაზღვრულია სპორტსმენის უფლებები. ლებები ცალკე პუნქტად და მეორეს მხრივ ფედერაციის დონეზე ჩვენ შრომით კანონს ზაზა დამეთანხმები ალბათ ერთი უპირატესობა აქვს რომ ხარებს აძლევს ურთიერთ შეთანხმების უფლებას თუ ის არაკონსტიტუციური და კანონის საწინააღმდეგო არ იქნება ხარებს დასაქმებულს და დამსაქმებელს აძლევს უფლებას თქვენ შეთანხმდით და თქვენი შეთანხმება ასახეთ კონტრაქტში. აქედან და ამაზე დააყრდნობით ჩვენ სპორტულმა ფედერაციებმა ის მარეგულირებელი წესი, რომელიცაც საერთაშორისო ფედერაციები კარნახობს და შიდა კანონმდებლობასთან თანხვედრაში სავსებით მისაღებია და შესაძლებელია არსებობდეს კონტრაქტი, რომელიც ერთის მხრივ აღიარებს საქართველოს კანონმდებლობას და მეორეს მხრივ ითვალისწინებს ყველა იმ ნორმებს, რომელსაც საერთაშორისო ფედერაციები აწესებს. იმიტომ რომ შრომის კანონმდებლობა არ ცნობს მაგალითად დასაქმებულის გაყიდვას, ხომ, როგორც სპორტში სპორტსმენის გაყიდვა. არ ცნობს იჯარისგაც შრომის კანონმდებლობა, შრომის კანონი. გაყიდვა მისი ფოლკლორია, ფოლკლორული თემა. ეს არის ჩვეულებრივი კონტრაქტი, სადაც ერთი ადამიანი ანებებს სამსახურს ერთ ადგილას და იწყებს მეორე ადგილას გაყიდვას. გაყიდვა არის ფოლკლორი. ბატონო იაგო, მაგ ფოლკლორს სოლიდური თანხა მოაქვს კლუბებს. ანუ ეგრეთ უნდა შეგეცნო, მე ხო არ გეუბნები თუ სხვა ხარ მოაქვეთქი, მაგრამ ანუ თქვენ ხო გესმით, რომ მე მესმის, რასაც ლაპარაკობთ. დიახ. შესაბამისად, ანუ ჩემი კითხვა ხო გასაგებია. რა სვლით მეთქი? კითხვა მარტივად დავსვი. დღევანდელ კანონმდებლობაში გინდა შრომითი იყოს, გინდა სხვა იყოს. თქვენ რომ მეუბნებით გაყიდვას არ ითვალისწინებსო, ერთი სამსახურიდან მეორეზე გადადის, ამის სანაცვლოდ ფულზღებულობს, როგორც კლუბი ისე თვითონ. რავი, ეს დღეს რა რამე კანონმდებლობას ეწინააღმდეგება? არა, აქ არაფერს არ უსვით. ჩვენ აქ იმისთვის შევიკრიბეთ, რომ საკითხები დავუსვით. ეს ხო და მე რა მაინტერესებს, ხო შევიკრიბეთ. არა, არა, მე ვიკრიბე, შეიძლება კანონმდებლობის ცვლილება გინდათ, შეიძლება რაღაცა გინდათ, მაგრამ ხომ და გავიკო. არა, არაფერი არ გვინდა. მე პირადად მე აქ საუბარი არის კონკრეტულ საკითხებზე, რომელიც პრობლემა პრაქტიკაში იკვეთება კონკრეტულ ფედერაციების ფარგლებში.
Magalitat, și de eronul lui CSB, Tanhodra, s-ar tașori s-o CSB, în federație, s-ar tașori s-o federație, romis s-ar urebi țaria. Dar mergi unele tese de probleme pe aia. Ne-i medi macro, ce mi-a zis, cu Ianis, zis, acum, la da, cu Elam, i-a putut, ce mi-a zgardat, raze la barakop. Tu, doamne, mi-a arătat la vermi, i-a raze la barakop. Tu, ce mi-a arătat, ne-a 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 arătat, Dishimara inginer ta uplebebis shesakheb saubrobs. Sportis kanoni ze saubrob me. Ara sportze ki argenovich shomis kanonta kodeksi qvelaze rtseldeba. Sportmenze rtseldeba. Inginerze tche rtseldeba da yuristze. Tken meunobis sport sportmenze araper sarambobs. Ok, kitkhebit arts inginerze arambobs, magram rtseldeba. Kho gesmit. Davazustep rato sheileba. Anu sportis shomis kodeks bunebrivi ak rtseldeba sportmenze. Magram I am sportsmenis, concretul, individual, rupleptan, dacă au șirebit, au iot calat burteli, ragbisti, kehburteli. Masa au specialul, e seb. Romelit, șesad lebeli, ai fost gans hoebuli, vidreș romis codex. Tu ce s-au vrut, ima zi, au tiro, cum da, ceamot, od despehburci, kibaton. Romit s-a martle vrut, ai fost rupleb de s-au vrut. Adă nu e inginer, te-am contract, șeileba, ai fost odhtuiani. Sporte, individualul sporti s-a heopa, s-a ertașorul s-o federație. Imperativulat moțodem în federație, arga porm des, ertel zenaclebi contracti, eseț, aris, sportsmeni, sertertertii upleva. Am uplebebi specificul nazirzia sau pare. Cuptan contractul șem treva și cu atât mai ar mai supleba, sam va ajunge metic a avut sinu ca opt helul, dar asta nu riște de gata, cu ușe uleru, șem tende ar cu jos contract. Am aziari sau barii, rogul sute vide. Adam, ho, maciori, maciori, nu, ma, ho, es șida, șida forma contractului, s-ar se vos nebismir federația și așa cu atât. Rogul sute vide, cu un ghinat, tot. Tanhodrashi moiqvanot, vtkvat, soplio ragbis federatsias da ragbis federatsiashi, vtkvat, shida kontraktebi da ase shemdeg. Ubralod realurad tven raze tsaubrobdit am kontraktis dargvebis shemtkhovashi, ro vadebi shemtsirdes, kho sportsmenis interesi iqos datsuli, rata man rats sheileba male gaimarjos, anu damtavrdes es arbitrazhi da rats sheileba male miigos es gadatsqveteleba. Saprangeci, Hatzlevi, Spanzev, Tamaševida, Ikat Arsebops, Darhoul, contractul Šemdeg, Darhoul, Slevi, Spanzev, Zegzeldeba, Tauevide, Ho, S. Arsuitaus, Soplio, Ragbis, Federacija, Zara, Aksa, Seti, Tuar, Stevi, Gia, Ho, Potiši? Ho, Araris, Araris, Federa, Ho, Klubis, da, Anu, S-sakit, Hitz, Gleba, da, Klubis, da, concretul, Klubis, da, Motamaši, Stoneze, Romeli, Smidis, Čeulubri, Sasamartloši, X, Aretgineba, Orive, contracte, Nebismir, Klubs, August, Agat, Sairto, Formaze, Aria, Šetah, Memulubi, contracte, Agat, Sairto, Formaze, Am, contracte, Mermidis, nu, Asarut, Kamot, Zieba, Klub, Madarhui, Am, contracte, Damrhui, Aris, Klubi, Am, contracte, Tu, Aris, Damrhui, Sportsmeni. Amit, ჩვენთან nu, sam želuar, esa kitri, ja gom rastu ca sa gebi, am ara, sota sirtu lep, sa armu adgens. Datos, natkom zgavog zelev, boge sa armu bit, ti pate vi se. Zanim sa interesuje, gora sa tkom zanim, de tu bro od miras pe krofi, citrom, zanim sirmi se ulat u nečavide, taj sapuzule bam de, da individualura svadasva sportskim dr. Satamasho sakheobebi absolutura sva da tkvet pegburtis magaliti mokalt upro upriani ikneba tu vitqit satamasho sakheobebi arts kalatburs ar ezqineba arts raqs arts khelburs da ase shemdeg es ise khumrobit a ekha individualur sakheobebshi absolutura sva situatsia no ai magalitat tundat saklubo tema akhsene tkven romeli dzvidos aqs shesanishnavat gadatsqvetili Albă doamnă, că s-a mai zbuzanat, dar s-a mai zbuzanat și de obă și s-a iertut ala. Răz gauge variare, absolut durat. Echla, răz ce e heba contractevs. Zalien specifiuri situația, echla, s-a tamași o sahe obepși. Rogor cesi, unac argat gauer cuiot, competenție pși,
ფედერაციების. Მაგალითად, რაგბი ავიღოთ. Რაგბის ფედერაცია ვერანაირად ვერ გააკონტროლებს და არც უნდა გააკონტროლოს საერთაშორისო კონტრაქტები ჩვენ მოთამაშეების. Ეს გვარდება ინდივიდუალურად აგენტების მეშვეობით, ესე არის თევსოფლიოში, მე მგონი კალაბურში და ფეხბურთშიც ესე არის, ხელბურთშიც ესე არის და ასე შემდეგ. Მაგრამ ის უნდა შეიმუშავებდეს გარკვეულ რეგულაციებს შიდა პირველობებისთვის, აუცილებლად. Ოღონდ აქაც უყურეთ, ისინი მოთამაშეებისთვის კი არ ქმნიან ამას, როგორც წესი კლუბებისთვის. Იმიტომ რომ კლუბები უნდა მოექცნენ აი ამ რეგულაციების მარწუხებში, ასე ვთქვათ, და აი აქ უკვე ნაწილობრივ გადადის ეს სპორტსმენების უფლებების დაცვაზეც. აი ეს ერთი ჯაჭვია. Გარდა ამისა, უნდა გავყოთ ეს სპორტსმენები, მოყვარულები, პროფესიონალები. პროფესიონალ სპორტსმენების უფლებებს იცავს მათი ორგანიზაცია, როგორც არის დაუშვათ. Რაგბში ეს არის პროფესიონალ მორაგბეთა, აი საფრანგეთში როგორც არის, ხო, მაგალითად. ისევე როგორც NBA-შიც არის ალბათ, ხო, ან FIBA-ში მოყვარულ კალათბურთელთა რაღაც ან პირიქით უბრალოდ პროფესიონალ სპორტსმენთა უფლებების დაცვა. ისინი იცავენ აი ამ პლუს ბუნებრივია ეს მოქალაქე არის თავისი ქვეყნის და გარკვეულწილად იმ ქვეყნის კანონმდებლობა ფარავს აი ამ რაღაცა გარკვეულ პრობლემებს, ისე რომ არაფერი სპეციალურად გასაკეთებელი ახალი ესე იგი გამოგონება ამისთვის არ არის. ბოდიში აქვე დავამატებ, უბრალოდ საფრანგეთში როგორ არის, ის მარტო ეს კონკრეტული ორგანიზაცია მარტო მორაგბეებზე არ არის, ანუ ყველა სპორტსმენის საქმე შედის ის, ანუ რაღაც კონკრეტული ორგანიზაცია, რომელიც პროფესიონალ ასა თქვენდანე და თქვენდანე რომელიც კონკრეტული პროფესიონალ სპორტსმენებს და მოყვარულ სპორტსმენებზე არის ორიენტირებული და ეს მე მე აქვს აქ რაგბის სოფლიოებს არც საფრანგეთის ფედერაცია და არც სოფლიო ფედერაცია რაგბის არ არის არანაირად ჩართული. ეს არის კონკრეტული იურიდიული ცალკე სუბიექტი, რომელიც სპორტსმენებთან მიმართებაში რაღაც გარკვეული ანუ ზუსტად ის ჩვენი საუბრის გაგრძელება ბოდიშს ვიხდი. ანუ ჩვენ ეხლა თქვენ აღნიშნეთ ის, რომ დავა სხვადასხვა სპორტის სახეობებში, ხო? მარა მარტო რაგბში. თქვენ როგორც აღნიშნეთ, თუ სწორად გავიგე დავაზუსტებ, გადადის კონკრეტულ არბიტრაჟში ან ტრიბუნალში, ხომ ამას გულისხმობდით, ხო გავიგე, თუ სწორად გავიგე? თქვენ რო ჩამოაყალიბოთ, თქვა თქვენ საფრანგეთში არის ეს ნამდვილად, თქვენ რო ჩამოაყალიბოთ ახლა იურიდიული კომპანია, რომელიც გადაწყვიტავს საქართველოსი სპორტსმენების, პროფესიონალი და მოყვარული სპორტსმენების დავებს და ყველა სპორტსმენი რომ მოგმართავდეთ თქვენ, თქვენ გაქვთ დიდი ორგანიზაცია, რომელიც ამ დავებს წაიყვანს, აი ესეთი ორგანიზაცია საფრანგეთში. ამასთან თვითონ მაგაზე საუბრობთ ზუსტად ფედერაციაში ჩვენთან მაგალითად. ხო, არა სასამართლოში, არამედ კერძო არბიტრაჟში. არა სასამართლოში, სასამართლოში. მაგაზე საუბრობთ. არა სასამართლოში. არა, ჯერ არბიტრაჟში მიდის და მერე თუ არბიტრაჟში არ გადაწყდა, სპორტულ არბიტრაჟში მიდის სასამართლოში, ბუნებრივია. და მე მაინც ბოლოს შეკითხვით დავასრულებ ბატონიაგოს ნათქვამს გავაგრძელებ. მეტ ნაკლებად დღეს ეს საკითხები, რომელიც წამოიჭრა თქვენი მოხსენებების დროს, რეგულირდება. მეტ ნაკლებად შეიძლება უფრო ეფექტური იყოს. მოგوارებული, აი თქვას ვინმე რომელიმე ფედერაციის წარმომადგენელმა, თუ კი ეს არ არის მოგوارებული. აი ამ დონეზე შეიძლება იყოს უკეთესი, შეიძლება დაიხვეწოს, მაგრამ ჩვენი ამოცანარაში მდგომარეობს, რომ გამოვავლინოთ ის, რასაც შეუძლია გაუმჯობესოს სიტუაცია, თუ ეს არის გასაგები არის მაშინ. ბატონო, უკაცრავად მე შემს იაგოსთვისაც რა ვიცი, თუ სწორად გავიგე ხე იაგო შენი კითხვა, რომ ორი სეგმენტი არის, მაგალითად ერთი არის არბიტრაჟის თემაზე და ჩვენ საუბრობთ და მეორე იყოს შრომითი ხელშეკრულება, ხო მაგალითად. ახლა კალათბურთის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ჩვენთან როგორ ხდება, რომ კონტრაქტი დგება მოთამაშესა და კერძო კლუბს შორის. მან უკვე ფედერაცია, ესე ვთქვათ, არაფერ ისეთ როლს ვერ ერევა. და იმ შემთხვევაში თუ დაირღვა იქ მოთამაშის უფლებები და კონტრაქტი დაირღვა და ვთქვათ, იქ თანხის გადახდა იქნება დაგვიანებული, ესე შემდეგ მან უკვე ხელშეკრულებაში არის ჩაწერილი, თქვათ, მოთამაშისა და კლუბ შორის, თუ ვინ არის ის ორგანო, რომელიც სადაც უნდა განისაზღვროს. მან უკვე მე არის ფედერაციის ჩარევაზე არ არის საუბარი.
მე ვიძახი უბრალოდ აი დავის გადაწყვეტის მექანიზმები აქ ჩვენ შემთხვევაში შეიძლება იყოს ადგილობრივ დონეზე, იაგო, რა ვთქვა, შე როგორც მოთამაშე და ვთქვა მე როგორც კლუბის წარმომადგენელი და მე დავარღვე შენი კონტრაქტი, შენ დახვიდე სასამართლოში და იჩივლო ადგილობრივ დონეზე ვსაუბრობ, მაგრამ ასევე შენ გაქვს უფლება კლუბთან კონტრაქტში ჩაწერო საერთაშორისო არბიტრაჟი იმ სპორტის სფეროს საერთაშორისო ფედერაცია, რომელსაც წარმოადგენ ამ შემთხვევაში კალაბურზე ვსაუბრობ. შეგიძლია შენ კონტრაქტში ასახორო FIBA-ს ხომ? მაგრამ ეს გარკვეულწილად თანხებთან არის დაკავშირებული და ჩვენ რეალობაში როგორც ხდება არის რომ უმეტესწილად არის ვთქვათ ადგილობრივ დონეზე. ეს დავებსაც შეხება შრომის ხელშეკრულებაზე და სადაც საუბრობ თუ მე სწორად გავიგე აქაც ერთ სივრცეში ვერ ვისაუბრებთ, იქიდან გამომდინარე ვთქვათ მე ჩვენ კალათბურთის ეროვნულ ფედერაციას არც ერთ სპორტსმენთან ხელშეკრულება არა გვაქვს. მაგრამ ცუდია თუ კარგია ეს რეალობიდან გამომდინარე ვსაუბრობ, მაგრამ არის ვთქვათ ფედერაციები არსებობს ისეთ ინდივიდუალურ უფრო სპორტის სახეობები, სადაც ფედერაციები უფორმებენ სპორტსმენებს ხელშეკრულებებს. Da, მაგ შემთხვევაში ვსაუბრობთ ალბათ ჩვენ ამ შრომით. ნახეთ, თქვენ წეგან აღნიშნეთ ასეთი რამ, რომ კონტრაქტი ფორმდება კლუბსა და სპორტსმენ შორის და რაშუაშია ფედერაცია. ეს დაახლოებით ისეთ შეკითხვა, რომ აი ბოდიში იცით, უკაცრავად დავასრულე პასუხი მინდა გავცე. ფედერაცია არაფერ შუაში არის მეუშვლოთ ამ ხელშეკრულების დადებასთან, თორე ფედერაციას თავისი ბერკეტები აქვს იმ შემთხვევაში თუ იქ იღება ფედერაციის ბერკეტი. ჩვენ შეგვიძლია ფედერაციას შეუძლია კლუბი და ფედერაცია ამ შემთხვევაში წარმოადგენს იმ მართველ რგოლს, რომელმაც უნდა უზრუნველყოს როგორც კლუბის, ასევე სპორტსმენის უფლებების დაცვა. რა მექანიზმით მან უნდა შექმნას დავის გამხილველი სისტემა. ისე როგორც ჩვენ რიგითი მოქალაქეებს, როცა გვერღვევა ჩვენი უფლებები და კონტრაქტით განთვალისწინებული უფლებები, სახელმწიფომ უზრუნველყო და შექმნა სასამართლო. სახელმწიფო არ ერევა დავაში, ჩვენ დავას განვიხილავთ სასამართლოში. ანუ სწორედ ამაზეა საუბარი, რომ სპორტული ფედერაცია ამ შემთხვევაში თავის სფეროში წარმოადგენს რაღაც კვაზი სახელმწიფოს, რომელიც პასუხისმგებელია როგორც შრომით ურთიერთობებზე, ნებისმიერი სახის ურთიერთობებზე, მათ შორის დავაზე მხოლოდ იმ ნაწილში, რომ ხარეებს მისცეს დავის განხილვის საშუალება. ეგრეთ წოდებული კვაზისასამართლო დავის განხილველი სისტემა. აქ არის ფედერაციის მთავარი როლი და მნიშვნელობა, რომ მიეცეს მხარეს განხილვის საშუალება. და ეს არის ჩვეულებრივი სადისციპლინო ორგანოები, რომელსაც ეს ფუნქციად შეთავსებული აქვს. ამაზეა საუბარი. უკაცრავად, ესე იგი ჩვენ დავა გასაგებია რა თქვენ ბრძანეთ. კონტრაქტებს თუ დაუბრუნდებით, თქვენ ბრძანეთ რომ არ შეუძლია ფედერაციას კონტრაქტის გაფორმება, ხო? შეუძლია გააფორმოს სპორტსმენთან. მოგიყვანთ მაგალითს. მაგალითი, ну, რა ვიცი, ირლანდია ავიღოთ რაგბში, რომელიც დღეს არის პირველ ადგილზე რეიტინგში, მსოფლიო რეიტინგში არის მწვერვალი გუნდი. ნაკრების ყველა მოთამაშესთან კონტრაქტი დადებული აქვს ფედერაციას. ნაკრების. ანალოგიურად აღვიღოთ საქართველოს და სხვა ქვეყნები, სადაც წავიდნენ ფედერაციები ფრანჩიზების, ეგრეთ წოდებული ფრანჩიზების შექმნის გზით. საქართველოსიც აი ფრანჩიზა არის შავი ლომი რაგბში, რომელიც მონაწილეობს ევროპის საკლუბო ტურნირში, აგრეთვე სხვადასხვა ტურნირებში, ყველა მოთამაშე დაკონტრაქტებული ყავს ფედერაციას. ეს არის პოლიტიკა. ეს არის პოლიტიკა და აი ამ პოლიტიკის მიხედვით კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის ერთადერთი რეგისტრირებულ კონტრაქტებს ხო არ გულისხმობთ, თუნდაც ასე იყოს ფედერაციაში რეგისტრირებულ კონტრაქტებში. რა საკურველია? ჩვენ რა თქმა უნდა ფედერაციაში უნდა რეგისტრირდებოდეს ნებისმიერი კონტრაქტი. არა, ნებისმიერი კონტრაქტი არ უნდა, რატო უნდა კლუბსა და მოთამაშეს შორის რატო უნდა რეგისტრირდება? რა თქმა უნდა კლუბსა და პროფესიული კონტრაქტი რეგისტრირდება ფედერაციაში. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი. რა, ну რას მეუნებით ახლა? კლუბსა და ფედერაციაში შეიძლება იყოს და არა. არა, ჩემო ბატონო, არ არის ესე.
Ara registrirdeba? Registrirdeba ki batom. Klubsa da sportsmen shoris. Bodishi me ver gavige, metki ideba. Irkit bodishi tu ver gadmovets shesabamise. Klubsa da sportsmen shoris kontrakti, kholod mashin aris professionalur kontrakti, rotsa is registrirebulia federatsiashi. Me megona tkven tvit kheli etsere. Irkit bodishi tu ver gadmovets sorat. Ase rom, aese Helis, să zic, Helis Shekrulebis, da, deba, federația Sheulia, da, amise, Didi. Verget, cu Irlandii, smagali, zi, armii de este, am tema visauro, magram rotunda, ce se i, os, homșeizele barse, optez, minimaluri, mothovna, norma, rari, raupleba, musileba, sportsmens, es, federația, scondes. Dațuli cu samartle privat. Tunda ce s-a sia. Vershemul, detalii și mitoro aruiți. Dați erili. Aba, da, ok. So, aba, aba, tu în gonia, dar help asia, e dați erili, martor, meti araperi. Are beur guerdiani, contracte sau. Iac, magazie sau bari. Contracte sau adevze. Patona? Da, s-a părut, e saris orhurivi document. Ușe ileba, mogi să mă vedeți, șalo habulian, este cartul ăsta, mi-a scăușit. Șalo mi-a contracte, ideba, motamașe sada, federația șoris, da, am contract cu un vet zahit, este cu ea, player of national interest, anu poni. Rugby's federație, rugby's cauzir sada, motamașe șoris. Rom, este motamașe, ihos, sa cartul ăsta, rugby's cauzir, franchizașe, da contractebuli, am condus contracte aris. Ramdeni mi-a tăiat gurdiani. Tliena da, gazerele. Cauzire s-au alde bule bebi, motamaj s-au alde bule bebi, cauzire s-au plebi, motamaj s-au plebi. Da, es șecmilia sau ca s-o sarte și s-o gamosti lebit. Maciori s-ar terti irlandiuli clubis contracte s-a putut zăs. Hutie cu s-au ca s-o contracte s-o tocat și gerda. Race, heba, clubibis contracte, motamaj șeptan. Igive magaliti aris, ratkva unda, eseti vrceli ar aris es dokumenti, tumca klubsa da motamaši shoris, otsa ideba kontraktebi, aris igive naira dasakhuli uplebebi, movaleobebi, orive mkhridan, da khangzdeoba sačeheba, aris khshiradro, rodesa saciroeba klubs an motamašes, nakhvarzdani kontraktebits khshirad igeba, ideba uprostorad, da sacinaamdegob shemzghudavi kamdebloba, arts saertashoriso ragbis magalitchi da arts adică sportul federației și me magistrii practic și săgebar mismenia. Tu arsebops, cebot. Oloșem tu aș ștebe holme, trauma mi-o, motamășem, club poziția, cirdeba, da, nahevarit slit pornudeba. Mihail Nariashvili, ca upornet, nahevarit slit contracte. Ce-am Ținuale magaliti, țarmodgine, da, șesa nici nu e. Magram, Cauzire s-a aldebulat băgăstro. Ai esari eronul nacrebis, motamaș. Tundat. Clubi șem trăvași. Clubi șem trăvași. Tundat zgolul băieren, șavulomis motamaș. Ara. Clubi arăvici X clubi arăvici. Ha concretoli clubi arminda. Romelzat gafon mă bulia, cu schelșe culeba morag besta. Foam șem trăvași. Câte bătăi? Iisus. Trinuale. Esari zalian magari. Magali tira. Tu conțe chvat armoadginet. Magram uam arăvici schwa. Sportis așeobepsi. Sapiristiu șem trăvași. Maxoret magupleobepsi. Eterti magali tiroek. Tunda ca clubul doneze, ciuentan, da zgroeva. Zalian Gargi. Imit tot cu engan sa zgroet, este federație. Ai amazon. Tunda. Soret magazie, sau barom. Am SF sat, ați SF federație. Kibaton, magram. Șromitic am de blobit. Situația e cu atroța. Compania s-a dat mutam, club s-a dat mutam și șori si debe. Hlașe gruleba, homșeleba, ostazgova, homșeleba, dazgova, pirat mutam și ihtide situația. Tu ca ta are clubi, revede sa malde buliba. Sanu, es valde buliba, șromitic am de blobit dan. Gam din are 80 tu, unde gam din are 80 tu? Am asupra, da, ce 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 Ari uamravi, șem tvoie, birode, sa arcari gatualisti nebuli helșe culebit. Romagalita tuzronhos,
ჯანმრთელობის უზრუნველყოფა, ხო? აი კომპენსაცია მოხდეთ. უამრავი შემთხვევებია და ეს არ არის გათვალისწინებული ფედერაციის წესებით, მაგალითად. დაზღვევაზე აღარ არის საუბარი, მაგალითად ფეხბურთ სპორტსმენმა მიიღო ტრავმა, ხო? თამაშის დროს. სათამაშო სახეობებს გულისხმობ, ხო? დიახ, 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 კი ბატონო. Mainz მნიშვნელოვანი არის და Mainz ძალიან დიდ დადებითია რომ კონტრაქტში ვალდებულება არსებობს იმისა რომ დაზღვევა ანაზღაურებული იყოს დაზღვეული იყოს იმიტომ რომ ეს თემა თვითონ შემისწავლია და ვიცი რომ სპორტსმენთა დაზღვევა სადაზღვევო კომპანიებთან რომ გამივლია ეს თემა არის საკმაოდ ძვირადღირებული იმიტომ რომ რისკები მაღალია ძალიან და ანაზღაურება შესაბამისად მაღალია და აქედან გამომდინარე აქედან გამომდინარე ამ ჩანაწერის არსებობაც უკვე არის წინ გადადგმული ნაბიჯი რომ რაღაც ფორმით სპორტსმენი დაზღვეული იყოს. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა იმ სპორტსმენის უფლება რომელიც საერთოდ კონტრაქტი არ აქვს, უკონტრაქტოდ ასპარეზობს. ვის გულისხმობთ კონკრეტულად? აი თქვენ ფედერაციას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თქვენ რაზეც ისაუბრეთ, ეს გზა ჯერ კიდევ გასავლელი აქვს ზოგიერთ ფედერაციას. თქვენ აქ ისაუბრეთ უფლებებზე, დაზღვევაზე, ასე შემდეგ და ეს კიდევ ნაბიჯი არის გადადგმული ამ მიმართულებით. ეს საკითხი არის, კარგად გავიგე. ანუ აქ თითქოს პოზიცია ისე შედგა, რომ რაღაცა ჩვენ განსხვავებულ რაღაცას საუბრობ და თქვენ კრიტიკა არ არის პირიქით. ხო, აბსოლუტურად. და მე ასე ვითხრე სტოლთხოვის კომიტეტთან, რომ ამაზე იყო დისკუსია და ამისთვის მოვედი აქ, რომ ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით სხვადასხვაობა ყოფილიყო ან აზრების გაცვლა უფრო სწორედ, ხო? ამ შემთხვევაში, მაგრამ კარგად გამიგეთ, აქ არის საუბარი მაგალითად რეპუტაციულად მაღალი დონის კლუბებზე, ხო? რაც ბუნებრივი ეს რეპუტაციულად თვითონ კლუბისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ფეხბურთელი დაზღვეული, სპორტსმენი დაზღვეული ყავდეს და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ რეგიონის დონეებზეც რო დავიწიოთ ქვემოთ, იქ იგივე ანაზღაურებასა დაკავშირებით, რა არ გაგვიგია არ ერთ შემთხვევაშიც ანაზღაურება ან არ ყოფილა, ან ყოფილა მიზერული, ან თუ ყოფილა განსაზღვრული, მისი გადახდა არ მომხდარა. სადაც ფედერაცია როგორც ესეთი ბუნებრივი ვერ ჩაერთვება. ეს არის კერძო ურთიერთობა, მაგრამ მისი მექანიზმი ხომ უნდა არსებობდეს? უფლების რეალიზების მექანიზმი. აი ამაზეა საუბარი. ალბათ მაგალითად აი თქვენი ფედერაციის შემთხვევაში არის სპორტული განხილვა არბიტრაჟში. ხო? როგორც გავიგე ხა მე. ჩვენ შემთხვევაში მეტილად სამოქალაქო სასამართლო სასამართლოში მიდის. კი ბატონო. აი მაგალითად ხო რა. კი ბატონო. ხო. პრობლემა აპელაცია. პრობლემა. ეს მაგსაკითხზე საუბრობ. ერთი რამინდა ისი გამორთით რა ის მიკროფონები თორე წვის. ერთი რამინდა უბრალოდ რო გითხრათ. აქ არიან სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებიც არიან ძირითადი ინვესტორები ქართულ სპორტში. რაც არ უნდა ამათ მაილაპარაკონ ახლა, ხო? ვერავინ მეუბნებს, რომ სამინისტროს დაფინანსების გარეშე რომელიმე ფედერაცია რამეს გააკეთებს. ამიტომ მე თხოვნა მაქვს თუ გაქვთ თქვენ რაიმე თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით იქნება გითხრათ და კიდე ერთს გეუბნებით ახლა დგება საკითხი ჯარში გაწევაზე პირობას გაძლევთ რომ ყველა ნაკრების წევრი მოხვდება ჯარში თუ არ გავაკეთეთ ის რომ ფედერაციაში რეგისტრირებული ხელშეკრულებით რეგისტრირებული სპორტსმენი არ იქნა იმას ჩვენ ჯარიდან ვერ დავიცავთ ამიტომ ამასაც თალკე მნიშვნელობა აქვს რა რო იცოდეთ ფედერაციის წევრებო და იმან ხო ეგ ესე იქნება ესე იქნება, იმიტომ რომ ვერანაირი ვერ მოძებნეთ. ის რომ დაუშვათ ყველა სპორტსმენი განთავისუფლდეს, წარმოიდგინეთ, რამდენი სპორტსმენი ეყოლება საქართველოს. ის რომ დაუშვათ ნაკრების წევრი განთავისუფლდეს მარტო იმ კლუბს, ესე იგი ახალგაზრდა დაეკარგა. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ესეთი რამ შევთავაზოთ სამინისტროს, რომ ერთადერთი, რა დაეცინოთ. ერთადერთი შანსი არის, რომ ფედერაციაში რეგისტრირებული სპორტსმენი თუ იქნება იმ ასაკის, რომელიც უნდა ჯარში წავიდეს, ის გათავისუფლებული იქნება. ნაკრების წევრი იქნება ეს, კლუბის წევრი იქნება თუ იმისი რაღაც ინდივიდუალური იქნება. ამიტომ ამასაც მნიშვნელობა აქვს. მე მინდა სამინისტროს თქო, აქ ეხა ამდენი საუბარი რომ მიდის, თქვენზე დიდი ინვესტორი, მე აქ არ მეგულება დღესდღეობით ესეა რეალობას ნუ მოუწყლებით. ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრი იქნება ამასთან დაკავშირებით. გაქვთ რამე? დღევანდელი საკითხი ეხება სპორტში შრომითი უფლებების და ხელშეკრულების თაობა. მეც თაობაზე საკითხს, მეც არაფერზე არ ეხება და ეს ინფორმაციული ხასიათი იყო. აქ ისე დისკუსია წავიდა, თითქოს კანონმდებლობა იცვლება, არანაირი კანონმდებლობა არ იცვლება რა. აქ კანონმდებლობა იცვლება, ხო? ხო და აქ ზედაედი რეკომენდაციას თუმცა, თორე არავის არ უნდა ამაში ხო, საუბარია ამაში. ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი ინვესტორი ვინც არის? მე მინდა რომ თქო მას. ამის გარდა ასეთ მომხსენებას არ გითხრათ პრომკავშირს რა უფლებები აქვს ამ დროს, რა უნდა გააკეთოს. ხო, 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 ხ
ხო არა გახდა რამე სამინისტროს. რეალურად ახლა ის რო ვისაუბროთ თავიდან ბოლომდე ამ საკითხზე, ესა მთლიანად როგორც თქვენ ამ შემთხვევაში ფედერაციებს აქვთ გაფორმებული ხელშეკრულება კლუბებთან და ეს კლუბები არიან დამოუკიდებელი ორგანიზაციები. დამოუკიდებელი როგორ არიან? ასევე ეს თუ ფულს თქვენ აძლევთ. ესენი არის აიპები, რო უნდა ფედერაციებს კლუბებთან კონტრაქტია თქვა უარი. ფედერაცია სხვა აძლევთ ფულს და ფედერაცია აძლევს მერე იმას. ფეხბურთის ფედერაციამ განაცხადა უარი. არ ფეხბურთის ფედერაცია ნებისმიერ ფედერაციას შეუძლია უბრალოდ მითხრას, რომ უარს ამბობს დაფინანსებაზე. დამთავრებულია, მე არანაირი ბერკეტი არ მაქვს მასთან ურთიერთობის და დღესაც კანონმდებლობით მე არანაირი ბერკეტი არ მაქვს გარდა იმისა, რომ მას რეკომენდაცია გაუწია. რა საკი დღეს შემდეგნაირად რომ ფედერაციას ამ შემთხვევაში ჩვენ მაგისტრის შევიკრიბეთ რომ ფედერაციას გაუადვილოთ ურთიერთობა სპორტსმენთან, ურთიერთობა კლუბთან და ასე შემდეგ და აქ ისე გამოვიდა ეხლა რომ თითქოს ვინმეს რამეს ვახოთ თავს ჩვენ შეგვიძლია ეხლა აი ესე უცხო დავიშალოთ და როგორც მიდის ესა თუ გაწყობთ წავიდეს ესე ჩვენ გვინდა რომ იყოს ნორმალურად და ამისათვის მოიწვიეთ სპეციალისტები ვინც არიან ვისაც რაღაცები გაკეთებულია ეხლა ერთ წუთი ხო და ამიტომ თუ გვაქვს გასაკეთებელი და ერთმანეთისთვის სადგან აქ ის კი არ არის რომ წამოუყენოთ ეხლა პრეტენზიები ორ ადამიანს რომელსაც თავისუფლება რაღაც ესე ჩანს აქედან არც გვიფიქრია ბატონო ირაკი აქედან ესე ჩანს აზრად არ გონია არა ეხლა რა თქმა უნდა ბოდიში მოგიხდით მისასალმებელი როდესაც ეს საკითხები იჭრება და მსჯელობაც აუცილებელი რა თქმა უნდა ალბათ იმ ეტაპზე გადავდივართ უკვე რომ ეს საკითხები უფრო აქტუალური გახდეს. ეხლა თქვენ ძალიან კარგად ჩამოაყალიბეთ, მაგრამ გაქვთ დღევანდელი მონაცემებით ფედერაციები როგორ არიან, რა ვითარებაშია, თქვენ დავებში რა დავები იყო აქამდე წამოჭრილი. არის ეგეთი მონაცემები გაქვთ? თუნდაც იგივე სპორტსმენს რა დავები ჰქონდა იგივე ფედერაციასთან ან კლუბებთან. გაქვთ ესეთი მონაცემები? მოგახსენებთ, რეალურად მე ხრაზეც ვსაუბრობდი, ეს არის ჩემი პრაქტიკა, რომელიც კონკრეტულ სპორტულ ფედერაციას, ფედერაციის სპორტის სამინისტროს 95 აღიარებული ფედერაცია აქვს, როგორც სწორად ამბობ, მე მგონი ციფრს 93 და რო გითხრათ ახლა 93-ის მე მონაცემები ვიცი, ეს არ იქნება სწორი, მაგრამ არის სხვადასხვა სპორტული ძირთად მეტნაკლებად რა ერთ შემთხვევაში ხე მოგახსენოთ ბატონიშოთ ანუ არის ამ შემთხვევაში ჯერ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება რაზეც უნდა შევთანხმდეთ და ვაღიაროთ ის თუ დავა არ მიდის არბიტრაჟში ეს არ ნიშნავს იმას რომ პრობლემა არ არსებობს იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში დამერწმუნეთ უმეტეს შემთხვევაში როცა სპორტსმენს გარკვეული პრობლემა გააჩნია კლუბთან მიმართებით უფლების ხელყოფის ბატონო მაგალითად სპორტ კონკრეტული ფედერაციის აი კალათბურთის შემთხვევაში არსებობს. კი ბატონო, დიახ, იგივე ფეხბურთის ფედერაციის შემთხვევაში, რაგბის ფედერაციასაც ქონია. ეს არ თუ დავა არ მიდის იქ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ პრობლემა არ ყოფილა. ჭიდაოსაც, ანუ ეს არის უამრავი, მაგალითად იურისტებისთან მიმართვიანობა. კი ბატონო, კი. კი ბატონო. კი ბატონო. თქვენ საუბრობთ ეს მისასალმებელია, გასაგებია, მაგრამ მე ისიც ვიცი, რომ ფედერაციები მოქმედებენ საერთაშორისო ფედერაციის წესდებიდან გამომდინარე. არ შეუძლია დაუშვათ ადგილობრივ ახლა ჩვენი ფედერაციას, მაგალითად ძიუდოს ვიძახი, საერთაშორისო ფედერაციის გარეშე რაღაცა ცვლილებები მოახდინოს. რა თქმა უნდა, აქვს ახლა რაღაცა მიმართული, მაგრამ ძირითადად არის აგებული მასზე. და ის რომ ახლა ჩვენ საუბრობთ არბიტრაჟზე და სპორტსმენის უფლებების დაცვაზე, ემაში გეთანხმებით რომ აუცილებელია, მაგრამ ამ შემთხვევაში პირდაპირ თან უნდა ერთოდეს რა პრობლემები გვაქვს რა რაი რა არის დღეს მაგალითად რომელიმე ფედერაციაში რას მივადგენთ ისეთ რომელიც თვითონ შიგნით ფედერაციამ ვერ გადაწყდა თორე ისე აუცილებელია რა თქმა უნდა თავისუფლად დაცვა შეიძლება სპორტსმენებს და უნდა იყოს და აი ამაზე ვისაუბროთ ეხლა ფედერაციები არიან მოსულები და იმიტომ რომ მათაც აინტერესებთ ჩვენს გვაინტერესებს რა მექანიზმი უნდა შეიქმნას იქ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ეს ყველაფერი რომ არ მოხდეს უფლებების დარღვევა ჩვენი სპორტსმენების ამაზეა საუბარი
თავარი პრობლემები როდესაც იჭრება, მე საკითხი დგება, როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა. Და აქედან გამომდინარე, იმიტომ შეგეკითხეთ მე. Აი თქვენ რაღაც კონკრეტული кейსი არსებობს ისეთი, რომელიც ვერ გადაწყდა, ფედერაციამ ვერ გადაწყვიტა და ამიტომ ჩარევაა საჭირო ამ მიმართულებით. Აი ეს მინდოდა მე თქვენ. ხო, გავოდის რა ტექნიკურ დეტალებში უნდა წავიდე თქო, რა პრობლემები არსებობს. რა ვიცი, იგი მაგალითად მინიმალურ ხელფასთან ანაზღაურებასთან დაკავშირებით. არსებობს უამრავი შემთხვევა, როცა სპორტსმენის ანაზღაურება არის საკმაოდ მიზერული, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო წესები კარგად გამიგეთ. იმ ფედერაციისა, რომელიც წევრიც არსებობს, რომელიც წევრიც არის საერთაშორისო ფედერაციის, სხვა პრინციპებს ითვალისწინებს. Აი მაგალითად. კი ბატონო. Ხო, მაგალითად აი იგივე FIFA შემთხვევაში პირდაპირ არის გათვალისწინებული, რომ ბუნებრივი ამის კალკულაციის მეთოდები არსებობს, მაგრამ მინიმალურ ხარჯების დაფარვა უნდა ხდებოდეს. საქართველოში არ არსებობს ეს თრაცი. ო, აი მინიმალურ ხარჯებს აიდან იწვენ. Ну, აქ მაგალითად აი კასის გადაწყვეტილებები, კარგი კითხვა არის, კასის გადაწყვეტილებებში არსებობს არაერთ შემთხვევა, თუ არის არასრულწლოვანი და განათლების ხარჯები, ჯანმრთელობის უზრუნველყოფის ხარჯები, დაზღვევის ხარჯები და ასე შემდეგ. Თუ სრულწლოვანი არის, რა არის? Და აი ეგ პრობლემა ეხა ეს რაც თქვენ გძანეთ, არსებობს და გადასაჭრელია. კი ბატონო, ასევე კონტრაქტის ვადები ეხა. მექანიზმი არ არსებობს, კი ბატონო. იყო ერთი ეხა, რა ვიცი, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი და მე მოგვარდა პრეზიდენტსა და კლუბსა და სპორტსმენ შორის მოლაპარაკებით. ერთი რაღაც მაინტერესებს, თქვენ თქვით, რომ ასე რაღაც ფრაზა მოვისმინე. სპორტის დამოუკიდებელი სასამართლო. სპორტი. ეს რა არის? სპორტული არბიტრაჟი? არ რატო კითხულობ, იცი? მაგალითად მე ვიცი ადამიანები, რომლებმაც იწვალეს 5 წელიწადი და სასამართლო მოუგეს ორგანიზაციას, ფაქტიურად განულდა ეს ორგანიზაცია რა. ხო და აი მე რა ხდება? აა, всё, это проблема, конкретно скорее ахсулების მექანიზმში ერთვება ფედერაცია შემდეგ. ეგეთ შემთხვევა, როდესაც აი წლობით არის ყო გადაწყვეტილება ახსრებული, მისივე არბიტრაჟის მიერ მიღებული, იმიტომ რომ ამის პრობლემა არსებობდა პოლიტიკური კონტექსტი ქონდა მანდ. მაგალითად, რომ თქვა, ხო? რაც ვახსენე ხა, აქ ცნობიერების ამაღლება ხა სახელმწიფო ვერ მივა და ვერ ეტყვი სპორტსმენს, რომ გინათვალოს შექმენი პროფესიული კავშირი, ეს ბუნებრივია მისით, რა თქმა უნდა, დიახ. კი ბატონო, მაგრამ მისი წევრობაზე არის საუბარი და გააქტიურებაზე. ამ შემთხვევაში თორემ ვიცი როგორ არსებობს, არსებობს. რამდენიმე არსებობს და ბევრიც არსებობს. ფედერაციებზე რო საუბრობთ, ეხლა აი დაჩისვევე საუბრებოდი. ეს საკითხი შესწავლილია და არაერთხელ დაყენებულა, იმიტომ რომ ეხლა არის მწვრთნელები, რომელიც 200 და 300 ლარს იღებენ რეგიონებში. მაგრამ არის რეგიონები, იგივე აი რაიო არის თვითმართველობა, გვერდით თვითმართველობა ერთ თვითმართველობას აქვს 500 ლარი. წურთნელს ხელფასი მეორეში 200 ლარი. ეს არის რა თქმა უნდა დამოკიდებული ხელმძღვანელზე, თავისთავად ხადია. აქ თუ საკითხი დადგება, აი ეს საკითხი ძალიან სიღრმისეულად არის შესასწავლი. რატომ შეუძლია ერთს და რატომ არ შეუძლია მეორეს? არ უნდა იყოს, ეს უნდა იყოს კანონში უნდა იყოს ჩადებული. მე მაგას ვამბობ, ჩვენი კანონი, რომელიც ახლა ჩვენ ვიმუშავეთ მთელი 5 წელი, შეიძლება ითქვას 4-5 წელი. ჯერ ვერ გავიდა ის კანონი. ალბათ ამ კანონზია, ამ კანონმა უნდა განსაზღვროს, რომ არ კონდეს ერთ მერს დაუშვათ მისეს თავს მისეს უფლება დაუნიშნოს 500, მეორეს 200 და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ აქ არის აი კანონმდებლობაზე ჩვენ ის კანონი, რომელიც ახლა რომელზეც ვიმუშავეთ და ჯერჯერობით ის არ არის გამოტანილი, აი იმ კანონში უნდა იყოს განსაზღვრული და კანონმა უნდა განაპირობოს, რომ ვერც ერთი ფედერაცია ვერ გაგისაზღვრავს. იმიტომ რომ მას ფინანსები არ გააჩნია ელემენტარულად. დღეს მითუმეტეს ინდივიდუალურ სპორტში ერთი ძიუდოა, რომელიც სამაგალითოა, მართლა სამაგალითოა ამ კლუბური სისტემას პირდაპირ არის აი საერთაშორისო ფედერაციის მისდევენ ძალიან კარგად და ძალიან კარგად არიან და არც ერთი ინდივიდუალური სპორტის სახეობა საქართველოში ფაქტობრივად კლუბური სისტემა არ არსებობს. თქვენ წეგამ ბძანეთ და ეს შესწავლილი გაქვთ, ძალიან კარგია. აი ასე თუ იქნება, მე ფედერაცია თუ იქნება მოძლიერებული და ძლიერი იქნება, რა თქმა უნდა, ფედერაცია არ მისცემს უფლებას რეგიონებში, რომ თავისი კლუბის წარმომადგენელს და თავისი კლუბის მწვრთნელს, თავისი ფედერაციის ფედერაციაში დარეგისტრირებულ კლუბს, რომ დაუშვათ ესეთი მიზერული თანხა გადაუხადოს. არა, ფედერაციას მე ეს ხო მუნიციპალური ფინანსებია. ეს მის ეხლა არის მუნიციპალური ფინანსები, მაგრამ კლუბებს ეხლა აქვს საშუალება თვითონ ძიუდოს ფედერაცია არის განვითარებული უკვე თავის სახსების განაჩენ ეხლა ისეთი არა როგორც დაუშვათ რა აქვს ამ ფეხბურთს ან კალათბურთს, მაგრამ ინდივიდუალურ სახეობაში ერთ შეიძლება ჩავთავოთ ნომერ პირველ სპორტის სახეობად. კი ბატონო. სადაც ეს არის ძალიან მაღალ დონეზე თვითონ ტარდება კლუბური შეჯიბრებები. შენ ძიუდო დაუმატებს იმ სპეციალისტს. როგორ?
ძიუდო დაუმატებს რა თქმა უნდა პირდაპირ არის ჩადებული ტარდება შეჯიბრებები და პირდაპირ არის გამოყოფილი დაუშვათ 800,000 თუ მილიონი თანხა და ის თანხა ნაწილდება კლუბებზე არსებულ კლუბებზე იქ უკვე შეჯიბრებიდან გამომდინარე ესე თუ ჩამოყალიბდა ნაკლები პრობლემა შეექმნება ინდივიდუალურ სპორტის სახეობებსაც თუმცა კიდევ ვიმეორებ კანონმა უნდა გაამაგროს ეს ყველაფერი ერთი კიდე ამ რაიონებში მდგომარეობასთან დაკავშირებით კიდე ერთი პრობლემა არის რომ ბიუჯეტი დგება ზოგადი სპორტისტვის ჩაშლის გარეშე. აი სპორტს სიტყვაზე X თანხა. და მერე იმ ხემძღვანელი ვინც არის იმ რაიონში. მერე როგორც უნდა ახლა იქ მამიდაშვილს, ბიძაშვილს ამას ესე კი არ არის რომ მაგალითად აი ამ რაიონში არის განვითარო SSS სახეო ამას ამდენი თავიდანვე რომ იყოს ცხადი სეზონის დასაწყისში რომ დაგეგმონამ სპორტის სხვადასხვა სახეობებმა თავისი ეს სერიოზული პრობლემაა და საფიქრალია ესეც რა. ჩვენი მთავარი პრობლემა რა არის? მოდი ასე ვისაუბროთ რა. ჩვენ ვიცით რომ ქვეყანაში დღეს სპორტი არის ყველაზე წარმატებული სფერო. ამას უდაოდ ყველა აღნიშნავს მთავრობაც, პარლამენტის და ნებისმიერი ადამიანი ყველაზე წარმატებული სფეროა სპორტი. ამას სჭირდება ძალიან მიდგომა ნება პოლიტიკური რომ საქართველოში გამოცხადდეს სპორტი პრიორიტეტად. სპორტი როდესაც პრიორიტეტად გამოცხადდება, ჩვენ აი ასეთ ძალიან მე მიმაჩნია რომ ეს არის თემა რომელიც მარტივად გადასაწყვეტია. როდესაც სპორტი იქნება პრიორიტეტად, ეხლა აქ სტენოგრამა მიმდინარეობს ყველა გვისმის თავისთავად ხადია და ეს უნდა იყოს. აი ეს საკითხი არაერთხელ დაგვიყენებია ჩვენ. როდესაც სპორტი ქვეყანაში იქნება პრიორიტეტი ამაზე იქნება ზრუნვა დიდი სახელმწიფოსგან. დღესაც არაკლია ზრუნვა, მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. 3-4 ჯერ არის ბიუჯეტი, საქართველოს სპორტის ბიუჯეტი გაზრდილი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი. ჩვენ სპორტის გაძლიერებით გავაძლიერებთ ქვეყანაში ჯანსაღი ცხოვრების წესს. გავაძლიერებთ იმ მიმართულებას, სადაც მილიარდობით ფული იხარჯება. კურნალობაში საქართველოს რამდენიმე მილიარდი უჯდება ადამიანების კურნალობაში. ეს არ არის მარტო ჩვენი მომავალთაობის ისეთი ადამიანების, რომელიც გადაცილებული 40-50 წელს იმათაც ჭირდებათ ჯანსაღი ცხოვრების წესი და ამას ჭირდება თავისი მატერიალური ტექნიკური ბაზა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ მინიმუმამდე შევამცირებთ. მე მინდა ყველამ გაიგოს ეს. მინიმუმამდე შევამცირეთ იმ დანახარჯებს, რომელიც დღეს იხარჯება ადამიანის კურნალობაში. თუმცა ეს საკითხის დაყენებული და ძალიან კარგად არის სამედიცინო კუთხით ქვეყანა ფიქრობს ამაზე, მუშაობს ამაზე და იცით რომ რამდენა წისლო გვაქვს ამასთან მიმართებაში. და როდესაც სპორტი ჩაერთვება, დამერწმუნეთ რომ ის თანხები, რომელიც იხარჯება დღეს მინიმუმამდე შეცდება, განახერდება და შეიძლება უფრო დაბლა ჩამოვიდეს. და თან კიდევ ისეთი ქვეყნების სიაში ჩავეწერებით, სადაც სპორტში ჩართულობა 50%-ს გადააჭარბებს. იმ შემთხვევაში თუ საქართველოსი სპორტი გამოცხადდება პრიორიტეტად. ფედერაციის წარმომადგენლებს ხო არ გიდათ რამე რო თქვათ? ხო არ აღეთ რაიმე? თუ შეიძლება დავამატებ კონტრაქტების რეგიონებში მწვრთნელების მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით. ბევრი ნიუანსია რაგში, მაგალითად, ეს არ არის ფიქსირებული ადმინისტრაციული სამსახური, ეს არის ზოგ შემთხვევაში შეიძლება 10 ბავშვს წვრთნიდეს კვირაში 2 ჯერ, ზოგიერთ შემთხვევაში მთელი კვირა დაკავებული ქონდეს გამომდინარე რეგიონიდან. გარდა ამისა, დონეები არის წვრთნელების პირველ დონე, სხვა მომზადება ჭირდება, სხვა რესურსი ჭირდება, რომ ჩადოს თვითონ წვრთნელმა და ერთ ჩარჩოში მოქცევა ძალიან რთული იქნება განსაკუთრებით მულტისპორტის შემთხვევაში. მე კონკრეტულად რაგბზე ვთქვი, თვითონ რაგბშიც ძალიან რთული ამის განსაზღვრა, იმიტომ რომ მაშინ საათობრივ ანაზღაურებამდე უნდა ჩავიდეთ, რაც კიდევ უფრო გაართულებს შემდგომში ამის აღრიცხვას. ანუ ესეთ ნიუანსებია საფიქრელი და საგულისხმო. ეს ანაზღაურებას ეხებოდა ალბათ, ხო? ხელფასის ნაწილს. კი, თუმცა ეგ ყველაფერი არის დათვლადი, მათ შორის კატეგორიები, მწვრთნელის დატვირთულობა და ასე შემდეგ და ეგ ზუსტად იმაზეა საუბარი, არ იყოს დამოკიდებული ინდივიდუალურ ადამიანზე, არამედ იყოს თუნდაც ფორმული დათვლადი, კონკრეტული მწვრთნელის ანაზღაურება და ეგ არნიშნავს, რომ ყველაზე ერთ ეგვე ხელფასი უნდა ქონდეს მათი კვალიფიკაციის და დატვირთულობის მიხედვით უნდა იყოს ანაზღაურება და არ იყოს თქვა დამოკიდებული მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელზე.
ის რომ თქვა ზოგს მეტი საათი აქვს ზოგს ნაკლები სამუშაო ზოგს მეტი კვალიფიკაცია და ვიღაცას ნაკლები ეს ყარი სამს რომ თქვა მერმა ან ვიღაცა ადამიანმა ინდივიდუალურად გადაწყვეტს რამდენი ქონდა ხალხაში დამაზე იყო საუბარი როგორც მივხვდი რომ კვალიფიკაციის და სამუშაოს მოცულობის მიხედვით რაღაცა კრიტერიუმები დადგინდეს და ამის მიხედვით გაანგარიშებადი და დათვალიერებადი იყოს მათი ანალიზა რა თქმა უნდა მეუბრალოდ პრობლემის მასშტაბი მინდოდა წარმომეჩინა, როდესაც სულ ყველა სპორტს გავაერთიანებთ და ყველა სპორტისტვის, ყველა სპორტის მსვლელისთვის ჩვენ მინდოდა რომ ხელფასი შეჯერებაზე მივალთ. აი ეს უბრალოდ კიბო აი მარტო რაგბი ხო არ არის, მე რაგბის მაგალითი ვთქვი პრობლემად. კი, გეთანხმებით აბსოლუტურად. კარგი, კი. მოგესალმებით, მე ბატონო ირაკლი ვიტყოდი ფედერაციები ინდივიდუალურ სახეობებიდან არ არის, მაგრამ ძალიან დიდი ხნის მანძილზე მოღვაწეობდი ფედერაციაში და სპეციფიკურობა რას განსხვავდება ჩვენ ახლა ძირითადად ვილაპარაკეთ მარტო გუნდურ სახეობებზე, აქ ბევრად უკეთესი მდგომარეობა ფედერაციათ ძალიან კარგი წადგებათ, ვერასაც ვიტყვი ალბათ გავაჟღერებთ, ძალიან წადგებათ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ მე 10 წლის განმავლობაში ვიყავ ეროვნულ ნაკრების წვლილი, მათ შორის ოლიმპიური ნაკრების და ძალიან პრობლემატურია ის საკითხი, აქ არ არის მარტო სპორტსმენებზე, გავითვალისწინოთ ისის, რომ წვლილების უფლებამოსილება უფლებებიც იყოს დაცული იქიდან გამომდინარე, როცა მსოფლიო ჩემპიონს და ოლიმპიური ჩემპიონს გაზდი და დაადებს თავს და წავა ქვეყნიდან და არავითარი ხელშეკრულება არ არსებობს და მე ეხვეწები, რომ იცი რა, იქ რო გადაგიხადეს უფრო მეც მოგცემ და ჩამოდი, არ არსებობს ეს რეგულაცია, ძიუდოს მეტნაკლებად კარგად აქვს, მაგრამ რასაც ქვია, ეს შიგა განვითარებისთვის არის ის ხელშეკრულ ის საკლუბო და არა იმისათვის. ინდივიდუალურ სპორტის სახეობებში ძირითადად მაღალი მიღწევებია, რა თქმა უნდა, მოტივირებული ფედერაცია თლიანად 90% სახელმწიფოს მიერ არის, აი 90-ს ვახსენებ, მეტიც არის და დამოკიდებული სახელმწიფო თანხებზე, სახელმწიფოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ რეკომენდაცია მიეცეს ყველა ფედერაციას, რადგანაც ძალიან მაღალი კლასის სპორტსმენები ყავს. იგივე პეტრიაშვილი სად დადის, როგორ დადის, ვერავერ აკონტროლებს, სად ვარჯიშობს. არ აქვს არანაირი ბერკეტი ფედერაციასაც, მათ შორის მეგობრულად ზმაკაცურად, ესე არ უნდა მოხდე, კანონმა უნდა გასაზღვროს. მათ შორის მიგრაცია დაწყებული. სოფლიო ჩემპიონმა დაადო თავი, აღარ დავასახელებ, გვარს წავიდა სხვაგან, მინდა ვიმუშაო. არავითარი ხელში მილიონებია იმ კაცზე დახარჯული სახელმწიფოს მიერ. პრემირებით 10 თვის მანძილზე და წლის განმავლობაში შეკრებებზე სახელმწიფო აჭმევს. ყველგან სახელმწიფოს თანხით მიდის. აბსოლუტურად რაც კი აცვია ისიც სახელმწიფო ხარჯით არის და პრემირება კიდე 3-ჯერ და 4-ჯერ გაორმაგებული, ხო? იგივე მათ შორის თქვენ რო ახსენეთ უკაცრავად ვიტყვი, მათ შორის შრომის გარდა мотиваცია ინდივიდუალურ სახეობებში არის ის მწვრთნელის, რომ რაც უფრო წარმატებული იქნება, მით უფრო მეტი ანაზღაურება ექნება, მაგრამ ის არ არის დაცული რეგიონი და როცა ჩამოვა 6-თვის მეორე უკვე სხვა წერს მწვრთნელად და რეგიონში დარჩენილი მწვრთნელი ისევის 300 ლარზე რჩება, რომელიც არ არის არსად დასახული და ხელშეკრულება არ არეგულირებს და ის ახალ მწვრთნელს ირჩევს და იკარგება იმის ყველანაირი. ეს ინდივიდუალურ სპორტ სახეობებში ეგ პრობლემები გვაქვს. ამიტომ რეკომენდაცია თუ იქნება სამინისტროს მხრიდან რეკომენდაციის სახით, რომ ხელშეკრულები გააკეთოს, ძალიან გაუადვილდება მათაც რა. ეს იმიტომ რომ ყავს მაღალი კლასის სპორტსმენები, ძალიან დიდი წარმატებები გვაქვს ინდივიდუალურში, მათ შორის ძიუდოში. ანგრევე ქვეყანა ჩვენი ბიჭები, აქედან გამომდინარე რა, ბერკეტი აი მეგობრობის და აი ურთიერთობებიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება დაადო ჩვენთან, აღარ მიდა, ძალიან ბევრი მაგალითები მაქვს, გვარსა დავასახელებ, დაადებს სოფლიო ჩემპიონებს და ფულები აიღებს წინასწარ და გადადიოდნენ და აი რა ვიცი, ნუ მოიკლეს ფედერაციებმა თავი, რომ შემოეტრელებინათ. ფული აქვს უკვე აღებული, ვერაფერი ვერ არეგულირებ. მათ შორის ვიძახი კიდევ და კიდევ ამახვილებ, რომ მილიონებია დახარჯული მათზე. 100,000-ობით არა, მილიონები, ეს 10 წლეული როცა გრძელდება, ხო? ვერანაირი ბერკეტი, ამიტომ წვრთნელის უფლებაც იქნება დაცული. თუნდაც ხელშეკრულებით იქნება დაცული ფედერაციის ყველა წარმომადგენელის. რა თქმა უნდა, ყველანი მაინც სპორტსმენზე ვარ დამოკიდებული და მეტად, რა თქმა უნდა, სპორტსმენის უფლებები გქონდეს დაცული, რა. ეგ გვიჩვენია, თორემ ჩვენი ძალიან ბევრი ემიგრაციაში წასული საერთაშორისო ფედერაცია 2 წლის მერე აძლევს უფლებას, თუ არც ერთი ქვეყნიდან აღარ გამოდის, ავტომატურად ეძლევა 2 წელი, ხა 23 წლის ბიჭი დაისვენებს და 24, 25 წლის და 26 წლის რაგბის გარდა ოლიმპიზმის სადაცა გვაქვს, მოდი ესე ვთქვათ რა, სადაც ოლიმპიურ ოქროს მედალს ველოდებით, სოფლიო ჩემპიონი ხდებოდა, აგერ სერბეთის სახელით ნომერ პირველი სპორტსმენი გახდა, კაცო, ის სერბეთის პირველი სპორტსმენი. ჯოკოვიჩს აჯობა, ხა, ნუ გესმით, მე მგონი, ხო, ფიზიკურად ვიძახი რანგზე სპორტსმენი.
არავითარი ბერკეტი არ გაგვაჩნდა. კი, იქ ელემენტარული კონფლიქტი იყო, იმას დავონებო. არავითარი ბერკეტი ფედერაციას არ აქვს. არ არსებობდა. ამიტომ ხელშეკრულებით თუ იქნება. ბატონ გია. ამის რეკომენდაცია იყო გადასარჩენი. როიცოდეთ, დაახლოებით ამ მაგ საკითხზე ვარ შეკრებილი, იმიტომ რომ ხა თქვენ ლაპარაკობდით, რომ სპორტსმენები მიგრაციას განიცდიან. მიგრაციად გამახსენდა ვიღაცეები. ო, წინასწარ იღებდნენ ფულს, თქვენ წინასწარ არ იღებდნენ. იღებდნენ ფულს და მე გვიხდებოდა თვითმფრინავიდან ჩამოყვანა და ორმაგი ფული და დღეს საქართველოს უყვართ, რა ვქნათ? ეგრეა, ნუ ხა. ამიტომ არის ის ხელშეკრულება საჭირო, რომელსაც ჩვენ მაგალითად რეკომენდაციას უწევთ ფედერაციებსაც, რეკომენდაციას უწევთ სამინისტროსაც, რომ მათ დაარეგულირონ სპორტსმენთან ურთიერთობები, იმიტომ რომ სამინისტროდანაც იღებენ ხელფასს რა. სამინისტროდან იღებს სტიპენდირებას, ხო, ეგრე არ არის? მე ესე ვიცი. და ის რომ დაუშვა ზბორების წასასვლელ ფულს იღებს ფედერაციიდან, ეს იმას არნიშნავს, რომ ფედერაცია ამას თვითონ შოულობს. ფედერაცია ვერ შოულობს რა. ეხა ვიკავ თქვა, რომ მაშინა დაიშლება მთელი კალათბურთი. არა, მე ერთი რაღაცა მინდა გავახსენო ვიკას, რომ 2004 წლებში ჩვენ არ ქონა იმის საშუალება, რომ კალათბურთის ნაკრების გარდა ვინმე დაგვეფინანსებია, მაგრამ შვენიერი კალათბურთის ჩემპიონატი იყო. დარბაშიც დადიოდა ხალხი, თვითონაც ხან ვითა, შმითა, კაქტოსი რაღაცები იყვნენ სულ ყველაფერი რა. გარე რა მნიშვნელობა აქვს? შიგნიდანაც ისე ციოდა როგორც გარეთ და იყო ერთი დარბაზი და ყველა იქ თამაშობდა, აბა. რა როგორ წვიმდა და მათულდა და წავედი და ბატონო კი ბატონო პირველ ეტაპზე შეიძლება ერთი ბატონო სანამ წახვედოდი სხვაგანაც წახვედი ძირითადად კალბატონო კესო შეიძლება პირველ ეტაპზე ერთფურცლიანი იყოს ორფურცლიანი რაღაც ზოგადი მაგრამ მერე და მერე დაიხვეწება ხელშეკრულებები რა თქმა უნდა თუ იქნება სამინისტროდან ეს ინიციატივა რომ რეკომენდაცია მიეცეთ ფედერაციებს რომ ეროვნული ნაკრების წევრებს მათ შორის ასაკობრივი ნაკრების წევრებსაც ხელშეკრულებები გაფორმდეს მათთან თვითონ უკვე ფედერაცია განსაზღვრავს მათთან და რაღაც ბერკეტი ყველასთვის ყველა დაცული იქნება ამით მით უმეტეს ის გამართლებული იქნება აქ არ არის საუბარი რამე შაბლონი მიცეთ ფედერაციას არაფერი უბრალოდ რეკომენდაცია უნდა მიცეთ რომ ფედერაციამ გააფორმოს ხელშეკრულება თავის სპორტსმენთან რა რომ მით უმეტეს ვინც ოლიმპიურ მზადებაში აქვს ოფლე ჩემპიონატებზე მზადდებიან და თითო ფედერაციას ზიუდოს მაგალითად რვა ნაკრები ყავს ხო ქალთ იგივე ჭიდაობებსაც ხო ამდენი რომელიც მთლიანად სახელმწიფო კმაყოფაზეა მოდი ესე ვთქვათ რა ხო ну პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად გახსენით პრობლემები უпростоრეთ რა და კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ ეს პრობლემები არსებობს და ეს პრობლემები საკმაოდ სერიოზული არის და ხელს უშლის განვითარებას სპორტის უდაოდ. იმავდროულად ჩვენი დისკუსიის მსვლელობაში რომელიც რატომღაც ეგონათ რომ ჩვენ კამათობთ, არ კამათობდით, ჩვენ ძალიან კარგი ესეთი დისკუსია გამოგვივიდა მე რომ ვკითხო. აღმოჩნდა რომ სადღაც ეს საკითხები მოგვარებულია, სადღაც არ არის მოგვარებული. და თუ კი ჩვენი ამოცან არის ის რომ ჩვენ აი ამ დისკუსიის შედეგად მივიდეთ იქამდე რომ შევიმუშაოთ რაღაც ისეთი მიდგომა რომელიც ხელშეუწყობს აი ამ პრობლემების მოგვარებას მაშინ ბატონო ირაკლი მე ესეთი სამაკ წინადადება რომ თუ არ შეწუხდებით ბატონ კესო ბატონ ზაქარია რაღაც პატარა კითხვარივით რომ გავაკეთოთ დაურიგოთ ფედერაციებს. მოვიდეს ეს ფიდბექს, რასაც რა ქვია, გამოშტერდი ამ. ხო. მოვიდეს პასუხი ამ ფედერაციებიდან, ამის ყველაფრის აი ეს ერთმანეთზე დადები, სურათი გამოჩდება. და ნუ წამყვან ფედერაციებში მეტნაკლებად ეს საკითხები მოგვარებული არის. და მერე თუ აი ამ გამოცდილებას ჩვენ შემდგომ უკვე გაუზიარებთ, რა ფორმით ეგ მეორე თემაა? ეს იქნება რეკომენდაცია სამინისტროს ი პარლამენტის კომიტეტის თუ რა იქნება ეს უკვე მეორე საკითხი არის მაგრამ ეს ბევრად გააადვილებს საქმეს იმიტომ რომ ჩვენ დღეს აი ხო ხედავთ 9:30 საათში უცებ წამოვიდა აბსოლუტურად სხვადასხვა სურათი სხვადასხვა სახეობებიდან სრულიად სხვადასხვა პრობლემები არის ან ამ პრობლემების მოგვარების დონე მაგრამ არის პრობლემა ხო
Ai sare problema, dar rom davi nahot, ese geba. Modit, arihneba albat zartuli da didrosats ar daikaobs es ra. Movides am federatsiebidan pasukhebi, mere tugnebot samushao rejimshi shevxtet, igive sakonsultatsio jgubshi shegulilia ram amis gaketeba. Gavtskhrilot kargat da davdot ukve es es khelitsepeba saministros. Saministro zan didi isa roli es khelitsepeba samushos, age baton Georgi არის ანთებული ამ იდეით და მზათარი უკვე რომ ეს ყველაფერი გააკეთოს. ქალბატონ კესო, ბატონ ზაზა, ხო არა გაქვთ რამე? ფინალში. შალო. საერთოდ ჩვენში მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ვფიქრობ, რომ დიდი ამბიცია ეხლა რომ პრობლემებს გადაწყვიტავდი, აი რაღაცა საუბრის დაწყება ამ მემართულებით იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ბატონო გია თქვენ სწორად შენიშნეთ, რომ აქ სპორტსმენების როცა საუბრობთ, საუბრობთ ასევე მწვრთნელებზე, იმიტომ რომ ანალოგიური პრობლემა. პრობლემა არსებობს და კარგია რომ ჩვენ ამაზე დღეს დავიწყეთ საუბარი. Და უფრო მეტად ხელეწიფება სპორტის სამინისტროს და მათი ჩართულობა ამ მიმართულებით უფლებამოსილების ფარგლებში და არა იმაზე მეტი, რაც არ არის კანონი დაშვებული, ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენი სპორტი დავიცვათ, ჩვენი სპორტსმენები, რომელზეც დგას სპორტი, მინიმალური ელემენტარული საშუალებები შეუქმნათ იმისა, რომ გააუმჯობესონ თავიანთი შრომითი ურთიერთობები. ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩართულობისთვის, იმ განსხვავებული აზრისთვის, რომელიც შემოგთავაზეთ, მადლობა ყურადღებისთვის და ვფიქრობ, რომ ეს თემა ღირდა მოსასმენად, ღირდა იმისთვის, რომ დაგვეწყო ამაზე საუბარი. ეხა აქ სიტუაცია როგორც გამოიკვეთა, არა მხოლოდ სპორტსმენებს ჭირდება დაცვა, გარკვეულ ფედერაციებსაც ჭირდება და ვფიქრობ, რომ ეს ხელშეკრულება ორივე მხარისთვის ძალიან ხელსაყრელია და საბოლოო ჯამში კარგისკენ მიგვიყვანს. თუმცა ამ ყველაფერს ახლა ბატონმა გიამ რას თქვა, ეს ყველაფერი დოკუმენტზე არის გადასატანი, იმიტომ რომ ამ ყველაფერს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ მეორე მხარეც აქვს პრობლემებს, რაც შექმნის პრობლემებს ფედერაციებთან და სპორტსმენებთან მიმართებაში. ამიტომ თუ უკვე დოკუმენტის სახით გვექნება რაღაც ფედერაციებიდან წარმოდგენილი მათი პლუსები და მინუსები, ასე რომ ვთქვათ, ამ საკითხთან დაკავშირებით, მე ბევრად ადვილად ვიმსჯელებთ. ან უფრო შეიძლება ის საკითხები, რომელიც ჩვენ დღესაც გამოგვჩა, კონკრეტულმა ფედერაციებმა მოგვაწოდონ და საერთოდ შეგვეცვალოს აზრი ამასთან დაკავშირებით. მადლობა. კარგი, მოდით ესეთი ფინალში ესე ჩამოყალიბდეთ რა. ბატონ გიორგის თხოვოთ, რომ მოგვეხმაროს ამ საკითხში, რომ ფედერაციებზე და მივიღოთ ყველა წინადადება, რაც საჭიროა. ყველა წინადადება რაც საჭიროა, რასაც თვითონ ფიქრობენ, როგორ არის თქვენც, ალბათ ამას მე რაღაცას გავუკეთებთ იქ პატარა შალაშიც და ეს შემდეგ აი ესეთი შემადგენლობით შევიკრიბოთ, ვილაპარაკოთ ამ საკითხზე. აუცილებელი არ არის, რომ ჩვენი შეხვედრის შემდეგ მანდამაიც საკანონმდებლო ცვლილება უნდა მივიღოთ. აი მე თქვენგან რო წამოვიდეს დაახლოებითი მოცემულობა, რა გჭირდებათ პარლამენტისგან, სამინისტროში, დეპარტამენტში და შემდეგ დეპარტამენტი ამას გავორცელოთ უკვე ფედერაციაში. ეს შეხვედრა უნდა თქვენი, ქალბატონ კესო. შემდეგ შევიკრიბოთ და ვისაუბროთ. დალაგება ყველა. ბატონო. საკონსულტაციო ჯგუფთან შეიძლება. და მე უკვე საკონსულტაციო ჯგუფთან. ჩვენთვის სხვათა შორის ეს ძალიან საინტერესო თემა იყო და უამრავი რამე სიახლე გავიგეთ, რაც არ ვიცოდით. მე კი ვიცოდი, მაგრამ თქო რა, ალბათ ახლა მეც რაღაცა მინდა თქვა ერთი სიტყვა, რომ სპორტის მისია და სპორტის დანიშნულება ყველა მიცით რა არის, ეს არის მედლების მოპოვება და ქვეყნის დიდება და სახელი, ხო, მაგრამ აი ახლა ქალბატონმა კესომ 95 ფედერაციაო, მე ჩვენ თქვით არა 4, ამ შეიძლება 93-ა 95-ა. ერთი სხვა ქვეყნებში რამდენია ეს დარეგისტრირებული ფედერაცია თუ ვიცით, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი 800-მდე ფედერაცია ყოფილა საქართველოსში რა. ეს 93 არის თურმე დარეგისტრირებული. ამასთანა ჩემთან მოვიდა. ჰა? აღიარებული არის. ხო, აღიარებული არის 83, ხო? ჩემთან მოვიდა ვიღაცა და მდივანი მეუბნება, რომ ტამბურთის ფედერაციის პრეზიდენტია და თუ მიიღებსო და ვერ გავიგე რა. ჰა? ხოდა რა მინდა რომ თქვა ბატონო ირაკლი? რომ აი ეს ფედერაციები, რომლებიც აღიარებულია სამინისტროს მიერ არის, ხო, აღიარებული. 93-ა თუ 83-ა ახლა ზუსტად არ მახსოვს. ხო, დაახლოებით. აი ხო არ შეიძლება რომ აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ აი დაუშვათ ჯგუფებად დავყოთ ეს 80 აღიარებული 83 ფედერაცია,
უმაღლესი ჯგუფი, პირველი ჯგუფი, მეორე ჯგუფი და მესამე ჯგუფი სიტყვაზე რა. Და სპორტული იმით მიუდგეთ თვალსაზრისით, რომ აი ეს 20 გუნდი რომ მოხდება უმაღლეს ლიგაში, 20 ფედერაცია. ბოლო ორ ადგილზე გასული, გადავა მეორე ლიგაში და იქიდან პირველ მეორე ადგილზე გადმო და დაფინანსებები განესაზღვროს აი ამ უმაღლესი კატეგორიის მევლაპარაკობ კონტრაქტების დადების ვარიანტს, რომ დაუშვათ იმათ მიეცეთ უფრო მეტი ფული, მეორე ლიგას უფრო ნაკლები ფული და ვინც გამარჯვებს და გადავა შემდეგ ლიგაში, იმათ უკვე გაიგებს. აი რა, უყურეთ 83 აღიარებული ფედერაცია. გავაკეთოთ 4 ჯგუფი, ჩემი წინადადება. ბატონო, 10 უმაღლესი ჯგუფი. 10-10 დაუშვათ. არა, 10-10 რატო, გასო, 20-ში. ნუ აი 20. აი 10-10 იყოს თუ გინდა. აი პირველ ათეულში დაფინანსება კონდეს უმაღლესი. ვის პირველ ათეულში მოხდება? ვინ მოხდება, ვისაც მეტი მედლები აქვს და ვისაც მეტი გამარჯვებები აქვს, ხო? მეორე ლიგაში იქნება ცოტა დაბალი რანგის, მაგრამ იქ დაფინანსებაც დაბალი იქნება. აი ამ პირველ ა? და მაკპრინციპი 1 წუთით რა, ალადბურთის სათ. მე ეს არ მომიტანია იმიდან. არა, არა, სპორტის უნივერსიტეტიდან არ მომიტანია სამა. ბატონო გურა, მაკპრინციპი სათ ხდება კალადბურთი, ხელბურთი, ფრენბურთი. მე ვლაპარაკობ ხო, აი გითხარით, არა, ვისაც რა. ეხლა კალადბურთი როგორ არ მოხდება უმაღლეს ლიგაში, მსოფლიო პირველობაზე გავიდა, გაცო. მედლები არა. მედლები? მე მედლები არ მიხსენებია, მართლა. სტანდარტია. მე ვთქვი, მედლები და გამარჯვებები, ხო? იგივე რაგბი ევროპის ჩემპიონი გახდა ეხლა. და ეს მე ამას საერთოდ გეუბნები. მე ვიყავი ლიტვაში 1 წუთი. 2001 წლიდან ჩემპიონები არიან. ბატონო ირაკლი, კი ბატონო. კი ბატონო. ლიტვაში ვიყავი რამოდენიმე წლის უკან და ზუსტად ეს ვარიანტი ვილაპარაკეთ. სამეცნიერო კონფერენცია იყო ძალიან დიდი, სოფლიო მასშტაბის. და ესეთი რაღაცა იყო, რომ აი 20 ყავთ პირველ ლიგაში, 20 მეორე ლიგაში და 20 მე იქ 60 ფედერაცია იყო რა. იყო ესეთი კაცი ვალერი ჩოლარია და მაგაზე ზახდა რუსული სიტყვა უნდა ვთქვა. ის არის ხალხი დღესაც გუშინ ელაპარაკა. იომკი ფედერაცია იძახდა. მედალა იომკი ფედერაცია იძახდა. ვინც მედალი? მედალა იომკი. ხო, ამიტომ. ამიტომ მოდი ესე ვქნათ რა. მაგსაკითხს მე ცოტა ხანში დაუბრუნდეთ, მაგრამ ეხლა გავაკეთოთ. მე ამიტომ და შემდეგ მეთქი არ ეს გავაკეთოთ. ეს გავაკეთოთ ის რომ დაუშვათ ჩვენგან მივიდეს კესო, ჩვენგან მივიდეს რაღაცა შაბლონი სპორტის დეპარტამენტში და ამთვის ბოლომდე იქნება აი იმათგან მივიღოთ ინფორმაცია რა. იმთვის, ესე იგი, აპრილი ხვალიდან ხო იწყება? ზეგიდან. ხო და იმთვის ბოლომდე იქნება მივიღოთ ინფორმაცია. ყველაფერს იმის მერე ნახოთ რა, ბატონი ზაზა შევაწუხოთ, ჩავხედოთ ყველაფერს შიგნი და მივიღოთ ისა, რა ქვია. იქნება ეს შოლოს რა ამ ხელშეკრულებას, იმიტომ რომ არ არის ეგრე რა, ჩვენ როგორც გვინდა. რამდენი მაგალითები მოყვეს ახლა, ვისაც გამოცდილება აქვს მაგისი. გარბიან ისე როგორც ვერაფრით ვერ აკავებს. ხო, როგორც უნდა. მე ყველა მოწვეულ ადამიანს, რომელიც აქ იყო, მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის. თუ კიდე ბევრი მოვა ფედერაცია იმისთვისაც გვაქვს დიდი დარბაზი და იქაც შევიკრიბებით და იმედს გამოვთქვა, რომ ჩვენ ისე ჩამოყალიბდებით ამ საკითხზე, რომ ფედერაციაც კომფორტულად იქნება, სახელმწიფოც კომფორტულად იქნება და სამინისტრო და ჩვენც ყველანი. ამიტომ საბჭოსაც დიდი მადლობა, თუ უფრო აქტიურად ჩაერთვებით, ჩემთვის ძალიან გასახარელი ამბავი იქნება ეგა და ამიტომ გელოდებით ყველას ამ საკითხთან დაკავშირებით. შემდეგი კომიტეტის თომა ჩვენ გვაქვს, მე მგონი აპრილში, მაგრამ მე მგონი არ ვიცი, რაღაც ახალგაზრდულ საკითხებზეა, ხო? მე ბატონო. არა, თქვენ არ შეგაწუხებთ, ჩვენ წავართ ხოლმე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას.